დილა მშვიდობის თბილისის გაზაფხულის ხაფმა დილიდან გადაუარა. სულ მალე გამოიდარებს და იმედია რომ მალე მზე იქნება, თუმცა ყველანაირ პროგნოზზე იქნება ეს სავალუტო პროგნოზი თუ ამინდის პროგნოზი. ამაზე რამდენიმე წუთში ჩემი პარტნიორებიც მოვახსენებენ. დილა მშვიდობის მე გიორგი საკაძე ვარ, საქმიანი დილის ავტორი და წამყვანი. რამდენიმე კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის დილიდან, შეიძლება ითქვას ძალიან კარგიც. ალბათ პრემიერ-მინისტრის წარმატებული ვოიაჟის შემდეგ შეერთებულ შტატებში ყველაზე წარმატებული ამ ბოლო კვირაშიც ამბებიდან ზურაბ პოლოლიკაშვილი გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის თანამდებობაზე აირჩიეს 12 მაისს ესპანეთის სამეფოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის საქართველოს მუდმივი წარმომადგენელი არჩეულ იქნა ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურ მდივნად 2018-21 წლების ვადით. აღსანიშნავია, რომ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საქართველოს კანდიდატი არჩეულ იქნა მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელ პოზიციაზე. არჩევნები ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს 105 სესიის ფარგლებში მადრიდში გაიმართა. პოლოლიკაშვილის კანდიდატურას საბჭოს წევრი ქვეყნების უმრავლესობამ დაუჭირა მხარი. მე მინდა წარმატებები უსურვო საქართველოს ერთ-ერთ გამორჩეულ ელჩს და ახალგაზრდა სახელმწიფო მოხელეს. ასევე 13 მაისს ჩინეთში საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსა და ჩინეთის კომერციის სამინისტროს შორის ხელი მოეწერა ხელშეკრულებას თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. ხელშეკრულება ადასტურებენ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი გახარია და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის კომერციის მინისტრი ჟონგშანი. ჩინეთს გაფორმებული აქვს 14 თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება მსოფლიოს 24-ზე მეტ სახელმწიფოსა და რეგიონთან. 13 მაისიდან მათ სია საქართველოს დაემატება. საქართველოს რეგიონში პირველი ქვეყანაა, ვისთანაც ჩინეთს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ექნება გაფორმებული. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები საქართველოს უკვე გაფორმებული აქვს ევროკავშირთან, თურქეთთან, დამოუკიდებელი სახელმწიფოს თანამეგობრობის ქვეყნებთან და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ფარგლებშიც არსებობს და მოქმედებს შესაბამისი ხელშეკრულება DCFTA-ის სახით. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედების შემდეგ საქართველოში წარმოებულ საქონელსა და მომსახურებას გაიხსნება მსოფლიოს უმსხვილესი ბაზარი, რომელიც აერთიანებს დაახლოებით თითქმის 1.5 მილიარდ მოხმარებელს. ქართველ მწარმოებლებს შესაძლებლობა ექნებათ პროდუქცია ჩინეთის ბაზარზე დამატებითი საბაჟო გადასახადის გარეშე შეიტანენ. ვიფიქრებდი კაცმა რომ თქვას, რომ ეს იქნებოდა მთავარი ამბავი ჩინეთიდან დამსახურებულათაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ყველაფერს, თუმცა კიდევ ერთი ამბავი დაემატა საქართველოს განვითარების ბანკის დაფუძნების შესახებ დეკლარაციის ხელმოწერის ოფიციალური ცერემონიალი გაიმართა. ზუსტად ამას ხედავთ ახლა კადრებში. ამ დღეს ჩინეთის ქალაქ პეკინში, სადაც მიმდინარეობდა საერთაშორისო ფორუმი ერთი სარტყელი, ერთი გზა საერთაშორისო თანამშრომლობისთვის, ახალი ბანკის დაფუძნებას ჩაეყარა საფუძველი. ბანკის გაცხადებული კაპიტალი $1 მილიარდი, ხოლო შევსებული კაპიტალი $300 მილიონი იქნება. ბანკის დამფუძნებლები არიან ერთის მხრივ უმსხვილესი ჩინური კორპორაცია CEFC China Energy Company Limited და ასევე კომპანია Eurasian Invest LLC. დეკლარაცია საქართველოს მხრიდან, როგორც ნახეთ, პირველმა ვიცე-პრემიერმა, ასევე ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი კუმსიშვილმა მოაწერა ხელი. მე ამ ეტაპზე არ ვფლობ მეტ დადასტურებულ ინფორმაციას ახალი ბანკის შესახებ, რომელიც იმედი გვაქვს, რომ რეალურად განმავითარებელის როლს შეასრულებს და გააღრმავებს კონკურენციას კომერციულ ბანკებს შორის. 2017 წელი დარწმუნებული ვარ, მეტად საინტერესო იქნება კომერციული ბანკებისთვის, ჩვენს ბევრ სიახლეს ველით და მზად ვართ ჩვენი ბიზნეს მედიის პლატფორმა მუდამ დაუთმოთ ახალ და საინტერესო ინფორმაციებს კომერციული ბანკებისგან. მოკლედ ეს ყველაფერი იმის გამო, რომ მუშაობას განსაკუთრებით უფრთხილდები თქვენს ბუნება განწყობას და მინდა წარმატებულად დაიწყოთ დღე, მით უმეტეს დილა საქმიანია. ის მხოლოდ ტელეპიროლზეა და ასევე რადიო ჰერეთზე და თბილისზე 102 და 8 და 93 და 5. მადლობა კოლეგებს პარტნიორობისთვის, მაგრამ რისი ქართველები ვართ? და არც ვიქნებოდით პრინციპში ნამდვილი ქართველები, რომ ამ საყოველთაო პოზიტივის ფონზე
მთავრობის ცალკეულმა წარმომადგენლებმა არ გაგვაკვირონ სხვადასხვა უპრეცედენტო გადაწყვეტილებებით. დიახ, საკითხი ისევ კომპანია ჯორჯიან მანგანის, ანუ ზესტაფონის სფეროს ეჭიართულ მანგანუმს ეხება, რომელიც ბიზნეს ლიტერატურაში დაეჭვი მაქვს მსოფლიოს ბიზნეს кейსებში მორიგ უპრეცედენტო მაგალითს ამკვიდრებს. ჯერ იყო და საქართველოს გარემოს დაცვის და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ერთობლივმა ჯარიმებმა 9 მილიარდ ლარს გადააჭარბა, თითქმის 600 მილიონს მიაღწია კომპანიასთან მიმართებაში. ცხადია, დავა გრძელდება სასამართლოებში და ეს ყველაფერი საერთაშორისო აუდიტორული კომპანიების დასკვნებით არის გამყარებული კომპანიის მხრიდან, თუმცა აქაც რამდენიმე ციფრი 2015-ში 200 მილიონი დოლარი, ანუ 2015-ში 200 მილიონი დოლარი იყო, ანუ ზუსტად იმდენი, რაც ჯარიმას დაარიცხეს. ხელფასები, ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ საშუალო ხელფასებზე ზესტაფონის სფეროში 2007 წლიდან საშუალოდ 300 ლარიდან 900 ლარამდე გაიზარდა. იმავე წელს საბიუჯეტო შემოსავლები დაახლოებით 26 მილიონი ლარი, 26 მილიონი ლარი გახდა. ამ კომპანიისგან, თუმცა აქაც იწყება მაინც ზუსტად ის ოდისეა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი ჩვენი ყურადღება მივაქციოთ და მოდი ვნახოთ ამას ყველაფერს როგორ ხსნის საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი. საუბარი გვაქვს კომპანიის სარგებლობაში არსებულ ორ ობიექტზე, სადაც წიაღით სარგებლობის ლიცენზია, მოგეხსენებათ კომპანია წლები აფლობს მანგანუმის მოპოვების ლიცენზიას, როგორც სასარგებლო წიაღისეულის, ასევე იგი ფლობს მანგანუმის გადამამუშავებელი, ანუ გამამდიდრებელი ქარხნის ნებართვას და სწორედ აი ამ ორი ავტორიზაციის დოკუმენტი სალიცენზიო და სანებართვო პირობების შეუსრულებლობას არის, გარემოს დაცვის სამინისტრო რომ ედავება კომპანიას წლებია. მოკლედ ეს არ იკმარეს და შედარებით გრძელ უიკენდამდე, რომელიც გაატარეთ, მაგრამ ეხლა უზიხართ უკვე საქმიანი დილას ყველანი, სასამართლოს და სხვა უწყებების გამოყენებით გარემოს რესურსების დაცვის სამინისტრომ სპეციალური წარმომადგენელი მიავლინა კომპანიაში და საწარმოებში. ეს კიდევ გასარკვევია რა უფლებამოსილებებით, თუმცა ამ ყველაფრის აღმასრულებელი დე იურე ცნობილია და მოდი კიდევ ერთხელ მოусმინოთ მაია ბითაძეს, რომელიც პარასკევს ანალიტიკას სტუმრობდა ელენე კვანჭელაშვილთან. ჩვენს მიერ შერჩეული იქნა, ასე ვთქვათ, ყველაზე ოპტიმალური საშუალება, რომ კომპანიის საწარმოო პროცესი არ გაგვეჩერებინა, არ მომხდარიყო დასაქმებულთა დათხოვა და იმავდროულად დაგვეწყო მუშაობა სალიცენზიო და სანებართვო პირობების შესრულებას. სასამართლო განჩინებაში ერთმნიშვნელოვნად არის განსაზღვრული, რომ იგი არის ერთპიროვნული მმართველი, რომელიც ვალდებულია კომპანიაში გამოიყენოს თავისი მმართველობითი უფლებები და კომპანიის სახსრებით მოახდინოს სალიცენზიო და სანებართვო პირობების შესრულება დროებით. დაზუსტებით შემიძლია ვთქვა ერთი და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, რომ საკითხი იმდენად უპრეცედენტოა და ამას ადასტურებენ მთავრობის წარმომადგენლები, რომ ის აუცილებლად გახდება საერთაშორისო მართლმსაჯულების მსჯელობის საგანი და სამწუხაროდ ჩემი პროგნოზი აქ სანუგეშო არ არის. ცხადია, მთავრობის წარმომადგენლები უპრეცედენტულობას ადასტურებენ საკითხისა. ეს ყველაფერი გარდულად გადაიზრდება აგრეთვე საერთაშორისო სკანდალში, რაც საკმაოდ ძვირად შეიძლება დაუვიდეს ქვეყანას. მე არ ვიცი რა დათვალეს მთავრობაში და მით უმეტეს გარემოს დაცვის სამინისტროში, მაგრამ ზარ არის, რომელსაც ქვეყანა ამ ორკესტრირებული გადაწყვეტილების გამო მიიღებს, გაცილებით ძვირი გადასახდელი იქნება. შეგახსენებთ, რომ სპეციალური მმართველი 2020 წლამდე სრული და უპირობო უფლებამოსილებით გახლავთ აღჭურვილი, უკლებლივ და ნებისმიერი გადაწყვეტილების მისაღებად. შესაბამისად, სიტუაცია, ქალბატონებო და ბატონებო, არის ძალიან მარტივი. თვალის ასახვევად ძირითადად საერთაშორისო ორგანიზაციების, საელჩოების ან მედიის ნომინალურად შეუნარჩუნეს საკუთრება მფლობელებს, ხოლო რეალური მმართველობა კი თავის თავზე აიღეს. სუპერ საინტერესო кейსი მომწიფდა საქართველოში. ამით სავარაუდოდ საერთაშორისო მედიას დაინტერესდება და ჩვენც ამას ყველაფერს მივადევნებთ თვალყურს. მაყურებელს და რადიო მსმენელს კი პერიოდულად, რომელსაც სჭირდება სხვადასხვა მომენტების შეხსენება, შევახსენებ კიდევ ერთს, რომ კომპანია Georgian American Alloys მსხვილი ჰოლდინგია, რომელიც აერთიანებს Georgian Manganese, ჭიათურის სამთო გამამდიდრებელ კომბინატს, ზესტაფონის სფეროშენადნობ ქარხანას, ვარციხეჰესის ელექტროსადგურს, ასევე კლინიკა ფერომეტს, კომპანიის სათავო ოფისი შეერთებულ შტატებში, მაიამიში მდებარეობს და კომპანიას დასაქმებული ყავს დაახლოებით 5400 ადამიანი. შეგახსენებთ, რომ დღეს მიმდინარეობს დავა სახელმწიფოს და
ამ კომპანიას შორის, რომელიც თქვა სადაო თანხა დაახლოებით 600 მილიონი ლარი, აი რამდენად ღირს ეს სასწარმო 600 მილიონი ლარი, ეს კიდევ ცალკე საკითხავია, მაგრამ ფაქტია, რომ 2012 წლიდან ამ კომპანიას 59 მილიონ დოლარზე მეტი აქვს ინვესტირებული საწარმოებში, თუ არ ჩავთვლით საერთაშორისო ბაზარზე ურთულეს 2 წელს, ფეროშენადნობთა სტაბილური ლიდერი ქართულ ექსპორტში და ვალუტის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი იმპორტიორია უმსხვილეს დამსაქმებელთან ერთად. სწორედ ამის გამო შეიძლება ძლიერ დაზარავდეს ქვეყნის რეპუტაცია, ამიტომაც სრულად ვერთვებით ამ თემაში და დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდეც გავალთ ისევე როგორც ყველა სხვა საკითხზე მოვახერხეთ და ამისთვის შეგიძლიათ კარგად გადახედოთ ჩვენს სამწლიან ისტორიას და დარწმუნდეთ შესაბამისად. ჯორჯიან მანგანიზი თავად კი სპეციალური მმართველის დანიშვნასთან დაკავშირებით ეს განცხადებას ავრცელებს, რომელსაც ახლა მინდა ერთად გადავხედოთ. ჩვენი კომპანია უმსხვილესი დამსაქმებელია ქვეყანაში და ბოლო დრომდე პოზიტიური ურთიერთობები ჰქონდა საქართველოს მთავრობასთან. ჯორჯიან მანგანიზმა მისი დაფუძნებიდან ასობით მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა და ათასობით სამუშაო ადგილი შექმნა ქართველებისთვის. სამწუხაროდ უკანასკნელი მოვლენების გათვალისწინებით ხელისუფლებასთან თანამშრომლობის აღნიშნული მისწრაფება შერყეულია და ჩვენ გვახდით მსხვერპლი ისეთი გადაწყვეტილებისა, რომლებიც არ მოიაზრება არც საქართველოს კანონმდებლობაში, არც საერთაშორისო სამართალში და არც საერთაშორისო ბიზნეს საზოგადოებაში. საფრთხისქვეშა ათასობით სამუშაო ადგილი საქართველოში, ისევე როგორც კანონის უზენაესობა, ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაცია და შეერთებული შტატების ნედლეულით მომარაგება მისი ფოლადის წარმოებისთვის, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს ეროვნული უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ ვითანამშრომლებთ საქართველოს მთავრობასთან ამ გამოუვალი მდგომარეობიდან თავის დასაღწევად, რათა ჯორჯიან მანგანიზმა შეძლოს სამუშაოების სწრაფად და ეფექტურად შესრულება. მოკლედ ასე, ეს ძორშაბათის ავკარგიანი პროლოგი, ჩვენები საეთეროდან მატყობინებენ რომ წვიმის ხაბებმა უკვე საბოლოოდ გადაიარეს და ქალაქიც ორშაბათულად იქუქება. მივესალმები კიდევ ერთხელ ყველას, ჩემს კოლეგებს, პარტნიორებს, ვინც რომობენ ჩემთან ერთად, რომ თქვენი დილა იყოს საქმიანი. მადლობა TV პირველს, რადიო ჰერეთს, რადიო თბილის, იმისთვის რომ ვართ ერთად და პარტნიორობთ და მაუწყებლობთ თქვენთვის. და მე ახლა უკვე მივესალმები ანა ლაპიაშვილს, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს და რა თქმა უნდა რადიო მსმენელებს, მათ ვინც სოციალური ქსელებით გვადევნებენ თვალს, უქმეებიდან კარგი ამბები მოდის მოყვარულებისათვის მაქვს შემონახული. ვოგი ქართულ მოდელს კიდევ ერთ სტატიას უძღვნის. ამჯერად მასში ქსოვის ინდუსტრიაზე და საქართველოში მის განვითარებაზე არის განსაკუთრებული აქცენტი და საუბარი. საქართველოში ქსოვის ინდუსტრია სწრაფად იზრდება, ამ სათაურით არის სტატია გამოქვეყნებული. დღესდღეობით საუკეთესო მოქსეული ტანსაცმელი არ მზადდება იტალიაში. ნამდვილი ნაქსოვი დღეს საქართველოშია. Mercedes-Benz Fashion Week თბილისის 2017 წლის შემოდგომის კოლექციებში თითქმის ყველა შოუზე წარმოდგენილია ნაქსოვი ქვედაბოლოები და სვიტრები, წერს ავტორი და ასევე საუბრობს კონკრეტული დიზაინერების კოლექციაზე, მათ შორის თამუნა ინგოროყვაზე, ქეთი ჩხიკვაძეზე, ლაკო პუკიასა და ლალოს ტანსაცმელზე. ავტორი აღნიშნავს იმასაც, რომ საქართველოში ქსოვას უდიდესი ისტორია აქვს და სწორედ ამიტომ არის ქართული ნაქსოვი ერთ-ერთი საუკეთესო. ეს უკვე ქვეყნის კულტურული დნმ-ის ნაწილია, რომელიც საქართველოში და კავკასიაში ქრისტეს შობამდე 3-4000 წლით თარიღდება. თბილისი Fashion Week-ის დამფუძნებელი სოფო ჭყონიაკი ქართულ ნაქსოვს მთების მისიონს უწოდებს ამავე სტატიაში სწორედ ასე აღნიშნული. და სხვათაშორის კიდევ ერთი ამბავი და ისიც მოდის მოყვარულების სფეროდან ახალი მოდური ტრენდი გამოდის ბაზარზე სახელად ბლაშ. სულ ცოტა ხნის წინ გამოჩნდა ის, თუმცა დღეს უკვე განსაკუთრებით დიდი პოპულარობით სარგებლობს ამ მოკლე დროის განმავლობაში. ბლაშის ჩანთები გამოირჩევა ორიგინალური დიზაინით, რომელიც მომხმარებლებისათვის საკმაოდ მოსახერხებელი და პრაქტიკულია და ქართული ბრენდი პოპულარულია როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე უკვე საზღვარგარეთაც. კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი კი აღნიშნავს, რომ პროდუქცია იყიდება ბერლინში, ერთ-ერთ ვინტაჟურ მაღაზიაში. ამასთან კომპანია შეკვეთებსაც იღებს უკრაინიდან და რუსეთიდან. მოლაპარაკება
მიდის ლონდონის ერთ-ერთ მაღაზიასთან და უკვე დაიწყო მუშაობა საზაფხულო კოლექციაზეც. ამ ჩანთებს სხვათა შორის მამაკაცის ხაზიც აქვს. საომავლოდ ჩანთებთან ერთად სხვა პროდუქციაც იგეგმება, რომ იყოს ნაწარმოები. ამ ყველაფერს გვიანონსებს ლელა შაბურაშვილი, ლაშის ერთ-ერთი დამფუძნებელი. მოკლედ, მოდიდან პირდაპირ ახლა წერა-კითხვაზე უნდა გადავინოსოთ, არც მეტი და არც ნაკლები, არც ამ ხრივ, არც განსაკუთრებით თქვა ამოვარდნილები ისტორიიდან. დღეს კი განსაკუთრებული დღე არის. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება შეიქმნა სწორედ დღევანდელ დღეს და დაარსებასთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი საინტერესო ამბავი შეგვიძლია მოვყვეთ, მაგრამ საზოგადოება მე-19 საუკუნის საგანმანათლებლო ორგანიზაციის თანამედროვე გაგრძელებაზე უკვე გადაცემის შემდეგ ბლოკებში შეიტყობს კიდევ ბევრ სიახლეებს, ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე, სწორედ ამიტომ ბევრს აღარ გავაგრძელებ და მოდით ახლა წარვადგინოთ დღევანდელი მნიშვნელოვანი თარიღების და ამბების მოკლე კოლაჟი. დღეს ოჯახების საერთაშორისო დღეა. 1993 წელს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ დაადგინა, რომ 1994 წლის 15 მაისიდან ყოველწლიურად აღენიშნათ ოჯახების საერთაშორისო დღე. ამ თარიღის დაწესების მიზანი გახდათ სხვადასხვა ქვეყნის საზოგადოებრიობის ყურადღების მიპყრობა ოჯახთა მრავალრიცხოვან პრობლემებზე, განსაკუთრებით იმ ოჯახებზე, რომლებიც დაზარალდნენ სამხედრო მოქმედებების შედეგად, გახდნენ სიღატაკისა და შიდსის მსხვერპლი. ქართველი მსახიობი საქართველოს სახალხო არტისტი მედია ჩახავა 1921 წლის 15 მაისს მარტვილის რაიონში დაიბადა. ბავშვობაში ძალიან უყვარდა ცეკვა. მომავალი მსახიობი ჯანო ბაგრატიონის შემდეგ კი ილიკო სუხიშვილის ახლად გახსნილ საცეკვაო დასში ჩაირიცხა. 1953 წელს კი სასწავლებლად თეატრალურ ინსტიტუტში გადავიდა. ერთ წელიწადში უკვე რუსთაველის თეატრის მსახიობი გახდა. თეატრის სცენაზე მედია ჩახავამ სრულად განსხვავებული სახეები შექმნა, თუმცა სახალხო აღიარება მაინც კინომ მოუტანა. ითამაშა 15-ზე მეტ ფილმში, მათ შორის დასამახსოვრებელი გმირების შექმნა კინოსურათებში, ჭრიჭინა მხიარული რომანი, ბედნიერი შეხვედრა და სხვა. 1958 წლის 15 მაისს დიდი ბრიტანეთი პირველად ცდის წყალბადის ბომბს. ჯერ კიდევ 1889 წელს ცოლ-ქმარმა პიერ და მარია კიურებმა აღმოაჩინეს, რომ ურანის ბირთვების გაყოფით უზარმაზარი ენერგიის გამოყოფა შეიძლებოდა. 1934 წელს მეცნიერმა ლეო სილარდმა დააპატენტა ატომური ბომბი და ამით სათავე დაუდო მასობრივი ნგრევის იარაღის შექმნას მსოფლიოში. Აზეთია 15 მაისი ჩვენი კალენდრის კოლაჟის მიხედვით და ეს ყველაფერი არის, წინ კიდევ საინტერესო მოკლე კოლაჟები გელოდებათ. ახლა კი დრო არის, რომ გადავხედოთ იმ ჩამონათვალს და საკმაოდ საინტერესო სიას, თუ როგორ იქნება დღევანდელი საქმიანი დილა და ვინ იწყებს ჩვენთან ერთად დღეს საქმიანად, ოღონდ სტუდიაში. 15 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ნიკა ქურდიანი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე, გიორგი კეკელიძე, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი, რუსუდან სტურვა, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის მთავარი სპეციალისტი, გიორგი მელაძე, ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ეკა ტალახაძე, გამოფენების ცენტრ ექსპო ჯორჯიას PR მენეჯერი, ლიკა ქარდალას პროფერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებლის სტუმარი, ანა საბახტარაშვილი, ინფრასტრუქტურის მენეჯერთა ასოციაციის ხელმძღვანელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. მოკლედ, პარასკევის საღამო ნამდვილად არ მოასწავებდა იმდენ ამბავს, რის გაცნობასაც ახლა თქვენთვის გეგმავს ანა ლაპიაშვილი. მზად არის ბიზნესსა და ეკონომიკაზე პირველი კოლაჟი. მე ვიცი, რომ საკმაოდ საინტერესო ამბებმა მოიყარა თავი. ანა კიდევ ერთხელ მოგესალმები. დარწმუნებული ვარ, რომ აყურებელი და რადიო მსმენელი დიდი ინტერესით ელის შენს ინფორმაციებს. ინფორმაციებს არ მოგაკრებთ, მაგრამ სანამ ბიზნეს სიახლეებზე გადავალ, არც ეს ამბავი იქნება საქართველოში, მათ შორის ბიზნეს გარემოსათვის უმნიშვნელო. თბილისში მომხდარ კრიმინალურ ფაქტზე ვსაუბრობ, მოკლედ უნდა განვაახლოთ ეს ინფორმაცია. უქმეებზე გაიგებდით აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელზე თავდასხმის ამბავს. პროკურატურის გამომძიებელი ამ ეტაპზე თავს იკავებს დაკონკრეტებისაგან გენერალურ აუდიტორ ლაშა თორდიაზე განხორციელებულ თავდასხმასთან დაკავშირებით არის თუ არა დაკითხული ყოფილი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე და შემთხვევის ადგილიდან ამოღებულია თუ არა ვიდეო კამერის ჩანაწერები. ამასთან დაკავშირებით მედიასთან განმარტება არ ყოფილა, მხოლოდ ის განაცხადეს, რომ მიმდინარეობს გამოძიება და გამოძიების ეტაპზე სათანადო მოქმედებები განხორციელდება. ლაშა თორდია გუშინ დაიკითხა კიდეც, საკითხვა ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე დროებით შეწყდა, თუმცა მან ღია და ვრცლად ისაუბრა იქამდე ოფიციალური ჩვენების მიცემამდე მედიასთან რა მოხდა, ვინ დაესხა თავს მას და ასე შემდეგ. აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი იმასაც ამბობს, რომ მასზე თავდასხმა ყოფილმა მთავარმა პროკურორმა რამდენიმე ადამიანთან ერთად განახორციელა
განახორციელა და ლაშა თორდი აღნიშნავს, რომ ეს უკავშირდებოდა პირად ანგარიშსწორებას და კონკრეტულად მის საქმიანობას ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით. კიდევ ერთი გუშინ ოთარ ფარცხალაძემ ერთ-ერთ მედია საშუალებასთან კომენტარის გააკეთა და მის მიერ მოყოლილი ამბავი სრულად განსხვავებულს ყვება. ის ამბობს, რომ თავად ლაშა თორდი იყო ამ შემთხვევაში ძალადობის განმახორციელებელი. ამ ამბებთან დაკავშირებით იმედი მაქვს, რომ საგამოძიებო უწყობები უფრო მეტ დაზუსტებულ ინფორმაციას გაავრცელებენ, თუმცა ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი მხოლოდ თქვენთვის მომინდია. ახლა ბიზნეს სიახლეების სხვა ამბები გველოდება და ისიც რამდენიმე წამში. საბანკო სექტორიდან არაპროფილური ბიზნესის გამიჯვნის საკანონმდებლო დონეზე დარეგულირების ინიციატორი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ილია წულაია რეგულაციების მიღებას რამდენიმე კვირაში აანონსებს და დეპუტატის საქმის კურსთან განმარტავს, რომ რეგულაციებს უკვე ამზადებს საქართველოს ეროვნული ბანკი. კონსულტაციებს ვაგრძელებთ ბიზნესთან, მთავრობასთან, სეფთან და ბანკებთან. რეგულაციების მიღების მხარდამჭერი არის დიდი უმრავლესობა ბიზნეს წრეების და ბანკების წარმომადგენლების. საბოლოო ჯამში კონსენსუსის საფუძველზე მოხდება ამ რეგულაციების მიღება. მე ვფიქრობ, ეს მოხდება მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში, ამბობს წულაია. ის ასევე აღნიშნავს, რომ რეგულაციების მიღების მთავარი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ბანკს არ ჰქონდეს შესაძლებლობა ირიბადაც ფლობდეს არაპროფილურ აქტივებს. Eastpoint-ის გახსნის შემდეგ ვილო მოლში გაყიდვები 15%-ით შემცირდა და ახლობით ამასთან დაკავშირებით ვილო მოლის ხელმძღვანელმა განგვიცხადა. ლევან გაგუ ამბობს, რომ მომხმარებელი რაოდენობრივად არ შემცირებულა, მაგრამ ნაკლებ ფულს ხარჯავენ, ვიდრე მანამდე. ამის მიზეზი კი ის არის, რომ მას მეტი არჩევანის საშუალება მიეცა. რაც შეეხება ვილო მოლის ახალი საიტის ამოქმედებას, რომელიც მომხმარებელს Amazon-ის და eBay-ის მსგავს სერვისს თავაზებს, გაგუა ამბობს, რომ საიტი ზაფხულიდან ამუშავდება. ამავე პერიოდში კი ამოქმედება ვილო მოლის არხი, რომელიც TV შოპინგზე იქნება ორიენტირებული. ქობულეთში წარმოებული მანდარინის კონცენტრირებული წვენი იაპონიაში, ისრაელსა და ჰოლანდიაში იყიდება. მანდარინის მშრალ წვენს Georgian Industrial Asset Management Group-ი აწარმოებს. კომპანიის ხელმძღვანელი რევაზ გოგიტიძე კი საქმის კურსთან ამბობს, რომ უახლოეს პერიოდში ნატურალური წვენების წარმოებასაც იწყებენ. ამჟამად კომპანია შესაბამის დანადგარს არჩევს. თავად კომპანიის დირექტორი აცხადებს, რომ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ დანადგარების ჩამოტანასა და მონტაჟს 6 თვე დასჭირდება. კომპანია ნატურალური წვენების გამოშვებას სავარაუდოდ წლის ბოლოს ან მომავალი წლის დასაწყისისთვის დაიწყებს. GM ჯგუფი ძირითადად ციტრუსების წვენების წარმოებაზე იქნება ორიენტირებული. საუბარია პორტუგალზე, მანდარინზე და ლიმონზე. ეგვიპტური ავიაკომპანია Air Cairo სომხეთიდან ეგვიპტის მიმართულებით რეგულარულ ფრენებს იწყებს და როგორც სომხური მედია იტყობინება, რეისები შესრულდება ხურგადისა და შარმ-ელ-შეიხის მიმართულებით. Air Cairo-ს ოფიციალური წარმომადგენლობა სომხეთში აცხადებს, რომ აქამდე სომხები ეგვიპტეში ძირითადად საქართველოს გავლით მიმოდიოდნენ, რამდენადაც არ სრულდებოდა რეგულარული ფრენები და ინიშნებოდა ჩარტერული რეისები წლის სხვადასხვა მონაკვეთში. 3 წელია რეისებს საქართველოდან ვასრულებთ და როგორც ჩვენმა მარკეტინგულმა კვლევებმა აჩვენა, ტურისტების უდიდეს ნაწილს სომხები წარმოადგენენ. სწორედ ამის გამო გადავწყვეტეთ დაგვენიშნა პირდაპირი ავიარეისები სომხეთიდან, რაც ხელშეუწყობს ტურისტების ზრდას, ამბობს ეგვიპტური კომპანიის ადგილობრივი წარმომადგენელი. პირველ ეტაპზე კომპანია აპირებს, რომ რეისები კვირაში ორჯერ შეასრულოს და მოთხოვნის ზრდის შემთხვევაში სიხშირე გაიზარდოს. ქუთაისის ტორპედო კი აუქციონზე 585,412 ლარად იყიდება. აუქციონის პირობების თანახმად საფეხბურთო კლუბი ტორპედო ქუთაისის განვითარებისათვის მყიდველმა ყოველწლიურად უნდა უზრუნველყოს ფეხბურთის განვითარების ფონდის არსებობის ფუნქციონირების შემთხვევაში არანაკლებ 1,5 ლარის ინვესტირება. 2017 წლის ვალდებულება მიუხედავად არასრული კალენდარული წლისა სრულად უნდა შესრულდეს 2018 წლის 1 იანვრამდე, რაც გულისხმობს ასევე მყიდველის მიერ 500,000 ლარის პირდაპირ გზით ინვესტირებას გარდა ფეხბურთის განვითარების ფონდიდან მიღებული თანხებისა.
გასული უქმეებიდან კიდევ ერთი ამბავი გაგიზიაროთ, სასტუმრო რუმს ხაზბეგი ბიტფიური ჯგუფი საქართველოს პირველი შეხვედრის მასპინძელი იყო და ამ შეხვედრაზე მედიის წარმომადგენლებს ბიტკოინ მაინინგის ბაზრის ლიდერი კომპანიის ბიტფიური ჯგუფის და ბიტფიური ჯგუფის საქართველოს წარმომადგენლები მომავლის ტექნოლოგიაზე და საქართველოში მის მოქმედ და საომავლო სამუშაოებზე ინფორმაციას აწვდიდნენ. მედიისათვის ასევე საინფორმაციო პრეზენტაცია საჯარო რეესტრის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მხრიდან წარიდგინდა. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე შოთა ჩაჩხუნაშვილმა კი მონაწილეები საქმის კურსში ჩააყენა იმ ტექნიკურ სიახლეებთან დაკავშირებით, რომელსაც სააგენტო ნერგავს. საქართველო ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელიც უძრავი ქონების რეგისტრაციისას ბლოკჩეინის ტექნოლოგიას იყენებს. სახელმწიფო რეგისტრაციაში მისი დანერგვის მიზანი კი სანდოობის და უსაფრთხოების გაზრდაა. საუბარი იყო ბლოკჩეინის როგორც ახალი სააღრიცხვო პლატფორმის გამოყენებაზე უკვე საქართველოში, თუ ის რომ ჩვენ განმახორციელეთ ჩვენმა ქვეყანამ და მსოფლიოში ვართ პირველები ბლოკჩეინის დანერგვის კუთხით, ეს მოხდა საჯარო რეესტრში და ჩვენ ვისაუბრებთ ასევე იმ მომავალ პერსპექტივებზე, რომლებიც უშუალოდ შეეხება საომავლოდ ჩვენს ქვეყანაში ბლოკჩეინის განვითარებას და ამ ინოვაციური ტექნოლოგიის შემოტანას. დღეს არის ზუსტად 1 წლის თავი მას შემდეგ, რაც ჩვენ ბიტფიური ჯგუფთან დავდეთ მემორანდუმი და წარმატებით დავასრულეთ პირველი საპილოტე ფაზა. თებერვლიდან უკვე 160,000 ამონაწერი არის ბიტკოინის ქსელში, ეგრეთ წოდებულ ბლოკჩეინ ტექნოლოგიით რეგისტრირებული, ანუ 160,000 მოქალაქის საკუთრების უფლების შესახებ ინფორმაცია მოხდა ბლოკჩეინში, რაც გულისხმობს, რომ მათი უფლება დაცულია საერთაშორისო სტანდარტით. ჩვენ დავიწყეთ მეორე საპილოტე ფაზა, რაც გულისხმობს ეგრეთ წოდებული smart კონტრაქტების საპილოტე სამუშაოებს, რომელიც დაახლოებით 2017 წლის ბოლოსთვის გვექნება პირველი პროდუქტი და რაც იქნება კიდევ ერთი ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ძალიან სასიხარულოა ქართულ მხარესთან პირისპირ შეხვედრა და ბლოკჩეინების განვითარების ელექტრონული საპილოტო ვერსიის საზოგადოებისთვის წარდგენა ეროვნულ სააგენტოსთან ერთად. მინდა დავაანონსო, რომ უახლოეს მომავალში მოცემულ საპილოტო ვერსიას სხვადასხვა სააგენტოებსაც წარუდგენთ. ილიანის ბიზნესის სკოლისა და Forbes-ის ერთობლივი სასტიპენდიო კონკურსი აბიტურიკი უკვე დასრულდა. კონკურსი 3 ეტაპად ჩატარდა. გამარჯვებულებს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისაგან 1000 ლარიანი სასტიპენდიო ვაუჩერი გადაეცათ. მეორე ადგილზე გასულ გუნდს 650 ლარიანი, ხოლო ნახევარფინალისტებს 3 დღიანი საგზური ილიანის ყაზბეგის სასტუმროში შემეცნებით ბანაკზე. ფოტოშორის პროექტის ფარგლებში აბიტურიენტებმა მიიღეს ასევე ინფორმაცია ბიზნეს განათლების და მომავალი პროფესიის შესახებ და შეიძინეს ბიზნეს იდეის ფორმირების და მისი წარდგენისათვის საჭირო უნარჩვევებიც. ჩვენი სტუდენტები წარმოადგენენ თავიანთ ინოვაციურ იდეებს. ჩვენ ამ ბოლო ეტაპზე გამომჟღავდება უკვე 2 წარმატებული გუნდი, რომელსაც გადაეცემათ სასწავლო სასტიპენდიო ვაუჩერი, ხოლო დანარჩენი ყველა კონკურსის მონაწილე გაემგზავრება ყაზბეგში შემეცნებით მკითხებზე. მონაწილეობას ვიღებდით ილიას უნივერსიტეტის ბიზნეს იდეების სასტიპენდიო კონკურსში, სადაც წარვადგინეთ ბიზნეს იდეა Make Communication Easy, ანუ MCE, რომელიც ითვალისწინებს სმენადაქვეითებული ადამიანებისათვის ადაპტირებული გარემოს შექმნა, რომელიც გაამარტივებს კომუნიკაციას მათთვის. გავედით პირველ ადგილზე, ჩვენმა გუნდმა აიღო პირველი ადგილი და ავიღეთ ილიას უნივერსიტეტის 1000 ლარიანი ვაუჩერი. საქართველოს ექს-პრემიერის ნიკა გილაურის წიგნი Practical Economics და Business Book of Year Award-ზე წარდგენილი არის. პალგრევ მაკმილანის სამეცნიერო პუბლიკაციების მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და ცნობილი გამომცემელი გახლავდა. მის მიერ ამ დაჯილდოებაზე ნომინაციამ განსაკუთრებულ პატივს წარმოადგენს. წარმატება და თანამედროვე სამყაროს ეკონომიკური გამოწვევების გამკლავებაში საქართველოს წვრილის პირველი აღიარებაა, წერს ნიკა გილაური. დაჯილდოება წელიწადში ერთხელ იმართება და ორგანიზებას Financial Times-ი და McKinsey & Co წარმომადგენლების გუნდი უკეთებს. მათი მიზანია გამოავლინონ ნაშრომი, რომელმაც ახალი ან განსხვავებული წარმოდგენები შექმნა ბიზნეს და ეკონომიკურ საკითხებზე. ამ კომპანიების მიერ დაკომპლექტებულმა ჟიურიმ უნდა გადაწყვიტოს ფინალურ 6-ში მოხვდება თუ არა მათ შორის ქართველი ავტორის წიგნი.
ახლა კი დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ, როგორი იქნება სამუშაო კვირის პირველი დღე. ორშაბათს პოლიტიკისათვის განსაკუთრებით აქტიური დღე იქნება, თუმცა საინტერესო ამბებს ველოდებით ასევე სოციალური მიმართულებითაც. 11-ის ნახევარზე სასტუმრო რუმში ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი და CRRC საქართველოს მედიას ապრილში ჩაატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევების პოლიტიკურ ნაწილს წარუდგენენ. 12 საათზე კი კონსტიტუციური კანონის პროექტის საყოველთაო განხილვა ამჯერად დედაქალაქში. ასევე 12 საათზე განათლების მეცნიერების და კულტურის კომიტეტის სხდომა გაიმართება საკანონმდებლო ორგანოში. 13 საათზე კი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 2016 წლის ფინანსური აუდიტის განმახორციელებელი საქართველოს პარლამენტის დროებითი კომისიის სხდომა გაიმართება. ამ სხდომასთან დაკავშირებით განსაკუთრებული ინტერესია, როგორც გითხარით, ჯერ კიდევ ბიზნეს სიახლეების დასაწყისში, სწორედ პარასკევს საღამოს მომხდარი ინციდენტის გამო. 14 საათზე ბოლნიში საქართველოს ვიცე-პრემიერი, განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელოვა და მთავრობის სხვა წევრები სულხან საბას სახელმწიფო მუზეუმში წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დღისადმი მიწვრთნელ ღონისძიებას დაესწრებიან. ასევე 15 საათზე ევროპასთან ინტეგრაციისა და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტების გაერთიანებული სხდომა გაიმართება. და 15 საათზევე იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარის თევდორე კობახიძის ინიციატივით საკრებულოს იურიდიულ საკითხთა კომისია სამუშაო ფორმატში ქართველი ხელოვანებისათვის ვარსკვლავის მინიჭებასთან დაკავშირებული სამართლებრივი რეგულაციის შესახებ იმსჯელებს. ცოტა მოგვიანებით 16 საათზე კი ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან და 17 საათზე ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტში გაიმართება შეხვედრა. მოგეთ ასეთი დატვირთული, მრავალფეროვანი და საკმაოდ საინტერესო ამბებით არის ორშაბათი დღევანდელი დღე დაგეგმილი. აი როგორ შეხვდა ეროვნული ვალუტა, მიუხედავად იმისა, რომ პარასკევს დასვენება იყო და საერთოდ როგორ არის რა ვითარება მსოფლიო ბირჟებზე ვალუტებთან დაკავშირებით, ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. პარასკევს ეროვნული ბანკი ისვენებდა და კურსი იგივე დარჩა. ხუთშაბათის შემდეგ დოლარის მიმართ ლარი 9 თეთრით გაიაფთა და მისი ფასი 2 ლარი და 44 თეთრია. ევროს მიმართ დაახლოებით იმდენი თვე გაიაფებული ლარი და ევროს ფასი 2 ლარსა და 65 თეთრს ოდნავ ჩამოუვარდება. ბრიტანული გირვანქა სტერლინგის ფასი 3 ლარსა და 15 თეთრს აღწევს. აზერბაიჯანული მანათი პარასკევისთვის მნიშვნელოვნად თითქმის თეთრ ნახევრით გაძვირდა და ლარსა და 45 თეთრს შეადგენს ღირს, როგორც გნებავთ, ისე შეაფასეთ. თურქული ლირა 9 თეთრზე ოდნავ მეტით არის გაძვირებული და 68 თეთრზე მრგვალდება, 100 რუსული რუბლი კი მთელი 8 თეთრით არის ხუთშაბათთან შედარებით გაძვირებული და მისი ფასი 4 ლარსა და 28 თეთრს აღწევს. დასავლეთში ჯერ არ გადანებულა და ვნახოთ აბა ერთი როგორ დასრულდება ვაჭრობა. პარასკევს ბირჟებზე პარასკევს გამოქვეყნდა გერმანიის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, რომლებიც მოლოდინს გადააჭარბა და ამან იმოქმედა კიდეც ევროს ფასზე. ევრო 15 წუთის განმავლობაში 9 ცენტზე მეტით გაძვირდა, მიუხედავად იმავე დღის ცუდი ანგარიშისა ევროზონის ინდუსტრიული პროდუქტიულობის შესახებ. შედეგად ევროს ფასი დოლარსა და 9 ცენტის მესამედით აჭარბებს. სპეკულატორები ვარაუდობენ, რომ ეს აღმასვლო დროებითია და მომავალ კვირაში ევრო კვლავ გაიაფება. ნახოთ. გირვანქა სტერლინგის ფასი მნიშვნელოვნად შეცვლილა. ხუთშაბათს პარასკევს დოლარსა და 29 ცენტს მიაღწია. ხუთშაბათს ოდნავ მოძლიერებული იენი პარასკევს ისევ დაბლა დაეშვა და 1 დოლარის ფასი 113 იანს შეადგენს. ბიტკოინმა კი ხუთშაბათი 1831 დოლარით დახურა, მერე გარკვეული კორექტირება განიცადა. პარასკევი 1695 დოლარით დაიხურა, დღეს კი ისევ 1800 დოლარს აღწევს. ეხლა კი კლავან ალაპიაშვილი და ჩვენი პარტნიორები SEU დეველოპმენტიდან დაგვეხმარებიან გარემოს ეროვნული სააგენტოს უახლესი ინფორმაციები გაგვაცნონ ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით.
გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, მინდის საქართველოში დღეს ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა. ზოგან შესაძლებელია ძლიერი და მათ შორის ელჭექითაც. აღმოსავლეთში ზოგან კი სიტყვასაც ელოდებიან. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. ყველა ის ქალაქი, რომელსაც დავასახელებ ახლა დღევანდელ დღეს წვიმას გვიქადის, სოხუმში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი, წვიმასთან ერთად ბათუმში 18 გრადუსი იქნება და ქობულეთში 17 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში ციწვიმებს და 20 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 19. ოზურგეთში წვიმასთან ერთად ელჭექიც არის ნავარაუდები და 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ონში იწვიმებს და 17 გრადუსი იქნება, გორში 20 გრადუსი, ცხინვალში 19 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავში 24 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში კი 19, ბორჯომში 20 გრადუსი იქნება და ბაკურიანში 14 გრადუსი. ახალქალაქში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი და სტეფანწმიდაში 12 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 23 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც ხანმოკლე წვიმა. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმას და თან ელჭექით. ჩრდილო-დასავლეთის ქარი იქროლებს 10-15 მეტრი წამში, დრო გამოშვებით უფრო გაძლიერდება და 17-22 მეტრი წამს მიაღწევს და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 23 გრადუსი. მადლობა ანას, ის სულ მალე გადმოინაცვლებს წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. მე კი სულ მალე გადავინაცვლებ იმ ლოკაციაზე, სადაც ახლა იმყოფებოდა ანა ლაპიაშვილი, რომელმაც პირველი ბლოკი წარმოგიდგინათ. სულ მალე იქნება რეკლამა, TV პირველზე შემოსავლების დროა. მე შემოსავლებს და ჭარბს შემოსავლებს გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს. მიხარია რომ სუპერაქტიურები ხართ სოციალურ ქსელში, უკლებლივ ყველა მიმართულებით. მადლობთ რომ გვიყურებთ TV პირველზე და მადლობა ჩვენს რადიო მსმენელებს, რადიო ჰერეთი, რადიო თბილისი. მოკლედ მე მგონი ყველგანა ვართ. ახლა კიდევ პრაქტიკულ შემოსავლებს დავუთმოთ რომ რეკლამის დროა TV პირველზე. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. TV პირველზე გუყურებს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ჩვენს ეთერში ახლა სტარტაპერის რუბრიკის დროა, თუმცა დღეს თავად პროექტზე ვისაუბრებთ, რომელიც თავის მხრივ TBC ბანკის მიერ არის ახალისებული და მისი მიზანია დამწყები ბიზნესებისათვის ხელშეწყობა. სტარტაპერის ორთვიანი მარათონის შედეგებს გიორგისთან ერთად TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე შეგვიჯამებს. დილა მშვიდობის გიორგი, მესალმები ნიკა ქურდიანი. ასეა, კი ბატონო, ნიკა ქურდიანი შეგვიჯამებს პროექტს სტარტაპერის ორთვიან მონაგარს და სანამ რიცხვებში თუ ციფრებში დავითვლით პროექტის მიღწევებს, უნდა აღვნიშნო და სიამოვნებით აღვნიშნო ის ტენდენცია, რომელიც ბიზნესის მიმართ და თავად ბიზნესის მხრიდანაც გაჩნდა. ბიზნესის მხარდაჭერა საქართველოში სულ უფრო პოპულარული ხდება. ეს იყო პრინციპში სტარტაპერის საფუძველი. ეს არ არის მხოლოდ მატერიალური მხარდაჭერა. და ამის კარგი მაგალითია TBC სტარტაპერი, რომლის შესახებაც ანას მიერ დაანონსებული ნიკა ქურდიანი ისაუბრებს. TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე. კარგა ხანია უკვე საქმიანი დილით კბება კულისებიდან და ახლა უკვე სტუდიაში. დილა მშვიდობის. მე პრინციპში დავაანონსე კიდეც, რომ ჩვენ სტარტაპერი არ დაგვისრულებია. საქმიანი დილას ჩვენი ინტერესია, ამასთან დაკავშირებით გრძელდება, მაგრამ საჭიროა მაინც შეიქმნა, რომ ჩვენ ერთგვარად რაღაც გარდამავალი რეზუმირება გავუკეთოთ ამ მიმართულებას. ორი თვის თავზე შეგიძლია თუ არა დამინდასტურო, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გვაქვს ოფიციალური ესეთი ინფორმაცია, რასაც ცხადია ეროვნული ბანკის და ყველა უკლებრივ ადასტურებს, რომ TBC ბანკმა გნებავთ ამ პროექტის სტარტაპერის მის გარეთ თუ მის მიღმა ფარგლებში 1 მილიონ ლარზე მეტი სესხი გასცა. ეს იმდენად ამ შემთხვევაში თანხა არ მაღელვებს TBC მასშტაბებიდან გამომდინარე, რამდენადაც პარადიგმა ან გნებავს სტერეოტიპი, რომელიც არსებობს, რომ ბანკები სტარტაპებს არ აფინანსებენ. გაანგრიეთ? მინიმუმ ცდილობ, ხო? არ დაგვინგრევია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კითხვა მივდივართ, რომ თქვათ, რომ სტარტაპ ბიზნესი არის ბიზნესი რა, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ჯესტი დავადასტურებ, რომ მილიონზე მეტი გავეცთ, უკვე მილიონი იყო რამოდენიმე კვირის წინ ჩვენს Facebook-ზე გავაცხადეთ და ეხლა უკვე ვერაც მეტია და ძალიან გვახარებს, მაგრამ მან თავარი არის რა, რომ ხალხს გონია, ბანკებს გონია, რა ვიცი, ბევრს გონია, რომ სტარტაპი არის რისკიანი. რა თქმა უნდა, ყველაფერი რისკიანია, მაგრამ ადამიანი როცა თავის კაპიტალს, თავის დანაზოგს, თავის მანქანას, ბინას, არ ვიცი რა, რისკს აიღებს ოჯახის
წინაშე რომ დავიწყო ახალი ბიზნესი სამსახურიდან წამოვიდე და მე ამაში რავი ხელები ფეხები გადავხტე, ნუ მან ძალიან დიდი თემა არის, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველაზე დიდი კომფორტი ესაა. რა თქმა უნდა არის ბიზნესები და ჩვენ მაგის ძალიან დიდი ხედვა აქვს როგორც მაგას, სადაც უნდა წახვიდე ან არ უნდა წახვიდე, მაგას უყურებთ და ვაზღვევთ, მაგრამ სინამდვილეში გონია რომ თუ კომპანიამ რამოდენიმე თვე და ჩვენ შემთხვევაში ვიძახით 3 თვე გაყიდა თავის პროდუქტი, აამუშავა, ესე იგი პროტოტიპის დონეზე კი არა, იდეის დონეზე, არამედ რეალურად ყიდის უკვე, ეს უკვე ჩვეულებრივი ბიზნესია. სტარტაპი ამას ქვია, იმიტომ რომ ეხლა დაიწყე ცხოვრება, რეალურ რეჟიმში ეხლა დაიწყე ცხოვრება და ჩვენ ვამბობთ, რომ 1-2 წელი ალბათ ადამიანი სტარტაპის გარემოში უნდა იყოს, მაგრამ სინამდვილეში პირველი 3 თვე რომ გაყიდული გაქვს პროდუქტი, ჩვენ რეალური ბიზნესია. როგორც პროფესიონალი ფინანსისტი მიდასტურებ თუ არა, რომ აი X რაოდენობა სტარტაპერების, რომელსაც $1,000,000 ლარზე მეტი მიიღეს, ამასთან დაკავშირებით მათი რაოდენობას მაინტერესებს დაახლოებით. ეს იყო ერთგვარად seed კაპიტალის როლის შემსრულებელი მათი ბიზნესისთვის. ხო, იცი რა, ჩვენ კაპიტალში არ შევდივართ, მაგრამ სესხს ვაძლევთ და სესხს ვაძლევთ ისეთ ნაადრევ ეტაპზე, სადაც seed კაპიტალის იშოვება. კაცმა რომ თქვას, ხო, რაღაცა ეხმარები მინიმუმ. ხო, აი იმ ეტაპზე შევდივართ, ვეხმარებით სესხით, როცა ადამიანს მეორე ალტერნატივა აქვს seed კაპიტალის მოზიდვის. ანუ თქვა თუ იმას ვერ იზიდავს და თან ფიქრობს, რომ მოდი მე თუ სესხი არის, სესხს ავიღებ, ჩემი კომპანიის ფასს გავზდი და მე თქვა კაპიტალზე წავალ, კაპიტალის მოზიდვა. ეს არის ესეთ ის არჩევანი და ჩვენ კი მაგ ეტაპზე ვართ. ანუ საწყის ეტაპზე ვართ, რეალურ იდეის მერე. ფინანსური პროდუქტი არ არის კლასიკური გაგებით ეგ, მაგრამ ფაქტია რომ ფუნქციას იგივე ასრულებს. ხო, ფუნქციას ეხმარება იგივე, ანუ კაპიტალი კი კომპანია სჭირდება იმისთვის, რომ უფრო მეტი გააკეთოს თავის საქმეში. კაი, რამდენია უკვე აი მილიონის ქვეშ ნიკა რას გახსენდება? იქ რამდენი სტატისტიკით მომამარაგო. 30 კომპანიაზე მეტია უკვე, 30 კომპანიაზე მეტი არის ორ თვეში. თან ყველაზე მაგარი ისაა, რომ სფერო არის ძალიან რაოდენარი, დაწყებული რა ვიცი, amusement parkებით, გასართობი პარკებით, დამთავრებული თქვა ასასვლის ბიზნესებით და წასული რა ვიცი, თუნდაც აგრომიმართულებაში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი გაწყვეტილება იყო, რომ სტარტაპი არ დავარქვით მარტო ტექნოლოგიურ თემას, რაც მსოფლიოში ხა აი ეს ბუმი აწეულია, რომ სტარტაპი არის აუცილებლად Facebook-ი უნდა გამოიგონა მეორე და არ არის სწორი, იმიტომ რომ სტარტაპია მაღაზია, სტარტაპია სალონი, სტარტაპი არის მაღალ ტექნოლოგიურ თემას, ყველაფერი სტარტაპია. ჩვენ ქვეყანას სჭირდება რომ უფრო მეტი ახალი ბიზნესი შეიქმნას. რა, ანუ აი გამთელი ამოცანა. ეხლა სტარტაპის პროგრამა მარკეტინგული ნაწილი რო შევაფასოთ, მისი არის აი მაგის პოპულარიზაცია. მიზანი იქ იყო რომ ხალხო ალბათ დავაი დაიწყეთ უფრო მეტი ის პროექტები გააკეთეთ, რომელიც თქვა დაგეხმარებათ იმაში, რომ თქვენი გარემო გააუმჯობესოთ და ქვეყანა გააუმჯობესოთ. ხო, მაგრამ ამასობაში ტიპის მაგარი ამოიქოქა ამ მიმართულებით, გულისხმობ რას, რომ ამ ბაზისზე, რაცა სერიოზული ზედნაშენები გაქვთ უკვე გაკეთებული, სტარტაპ ენერჯი, რომელზეც ვილაპარაკეთ და ასევე ლიზინგის თემა, ეხლა ცოტა ლიზინგის პროდუქტის კვალობაზე თქვა თუ ადგილოთ ჩანდა ჩემი კითხვა სიტთან დაკავშირებით, მაგრამ ამაზეც თუ შეიძლება ორი. ხო, ეხლა ლიზინგი ძალიან საინტერესო პროდუქტია, იმიტომ რომ ეს TBC-ის გვაქვს კომპანია TBC ლიზინგი შვილობილი. საინტერესო იმიტომ რომ მაგალითად რო ავიღოთ ყავის, ეხლა ყავა პოპულარული ხდება და რო ავიღოთ ყავის მაღაზიები ან რა ვიცი, ყავას რო Starbucks-ივით ჩვენი კომპანიები, აი თვითონ ყავის დაანდგარი ახლა რამდენიმე $1000-ია. სანდა შეიძლება არ ქონდეს შენი მომენტში იმის ფული რომ ეს იყიდო, ამიტომ ლიზინგი დაგეხმარება იმაში რომ მარტივად თქვა იქირაო. და ასე შემდეგ. ეხლა თვითონ როგორ თქვა, ეს startup energy-ზე თეორიის თქვა რო თქვა. startup energy არის გენიალური кейსი შემთხვევა იმისა, როგორ შეიძლება დიდმა კომპანიამ დაინახოს კაი შესაძლებლობა, გულისხმობს Soccer Petroleum Georgias და თქვას რომ მოდი მე შეუერთები მაგარ ინიციატივას. ანუ მან ცუპთა ის იყო რომ ლევანმა თქვენთან იყოს სტუმარი და მიერეკა ძალიან კაი პროექტი ხო. ძალიან კაი პროექტი გავუშვით და მოდი რა ჩვენც ვინ მომონაწილეებთ და მოდი ერთად შევქნათ მაგარი პროდუქტი და ჩემზე ბედნიერი კაცი არ იყო. ანუ თქვით რომ ყოველ ლიტր ჩასხმულ ბენზინზე Soccer-ში შენ საწვავზე დიზელი შეიძლება იყოს, შენ 15 თეთრი ფასდაკლება და თუ ხარ სტარტაპერი და სტარტაპ ბარათი გამოუშვი სპეციალური ერთობლივად Soccer-ი TBC co-branding-ი და ეხლა უკვე რა ვიცი რამოდენიმე 100-ზე მეტი არის დარიგებული. და ლიზინგსაც მგონი ძალიან დიდი მომავალი უნდა ლიზინგი წინა კვირაში გავუშვით, ამიტომ ჯერ ეხლა ახლა ციფრები არ ფიდბექი არ მაგრამ ჩვენ ვაწვევით მაქსიმალურად, ანუ Facebook-ზე ვუკეთებთ ბუსტინგს, ხალხს ვატყობინებთ, ფილიალებში ჩაუშვით ასე შემდეგ და ძალიან კაი პროდუქტი არის ესეც რა, იმიტომ რომ რა ვიცი მართლა მგონია რომ მანდ კაპიტალი არ ჭირდება რა, ანუ შენს მაგირა სხვა ყიდულობს თანადგარს თუ რაღაცას და მე შენ გაძლევს მაგას ხირაში. კარგი, ბოლოსკენ რო წავიდით, რა მაინტერესებს, მიღმა ყველაფრისა, რაც ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანი იყო, თქვენ ძალიან დიდი დრო დაუთმეთ საგანმანათლებლო მიმართულებასაც. ანუ პირდაპირ მითხრა, ნაწილი იყო ეს იმთავითვე, როცა სტარტაპერს გქონდით, მასტერკლასების ამ მასშტაბით,
ამ სიხშირით და ამ ინტენსივობით ჩატარება ლექციების კურსი, ანუ თამდები იყო მუდმივად რომ ის შედეგი მიიღო, რაც ნუ ახლა მე არ ვამბობ რომ დაგვირგვინდა. მე დარწმუნებული ვარ სტარტაპების გაცილებით დიდი მომავალი აქვს, ვიდრე 1 მილიონით დაფინანსება. აი ეს საიდან წამოვიდა და ვინ არიან ძირითადი პარტნიორები თქვენი? ხო, ახლა მან ჩვენ 2014 წლიდან 15 წლიდან გვაქვს პროგრამა მასტერკლასების, ტრენინგების და შარშანდამობა და კონსულტაციები. მაგალითად, არ მინდა კომპანიის სახელის თქმა, მაგრამ აი ახლა პარასკევს დასვენების დღე კი იყო, მაგრამ არ გვინდა და გაგვეჩერებინა და ორ კომპანიას გავაკეთეთ კონსულტაცია. კონსულტაცია რას ნიშნავს? ჩვენ გვყავს პარტნიორები, მაგალითად ლევან ლეფსორიძე ლივინგსტონიდან, რომელიც უჯდება კომპანიას და 3 საათის განმავლობაში one on one, ანუ პირადად ერთი ერთზე უზის და მათ პრობლემას ამუშავებს. ანდროდ გებოვაძე მაგალითად უზის და ამუშავებს მათ პრობლემას და ასე შემდეგ. ანუ ამ დონეზე აბსოლუტურად სპეციალური სტუდიო გვაქვს TBC-ში მოწყობილი მარჯანიშვილზე, სადაც კომპანიები ხდებიან პროფესიონალთან და 3-4 საათი უზიან პრობლემას. და ამას ჩვენ ვაკეთებთ უსასყიდლოდ მათთვის, ჩვენ ვაფინანსებთ თქვა ლევანის და ასე შემდეგ ამ კოლეგების ჰონორარებს და ამ ინფრასტრუქტურის ხარჯებს და კომპანიას არანაირი ხარჯი. ეხლა ჩვენ ეგეთ რაღაცებს ვაკეთებთ მართლა მესამე წელია. პირველი ეგ იყო ბიზნესების ხარდაჭერის პროგრამის დაწყისი, ანუ ეგ იყო ფუნდამენტი. სტარტაპერშიც მაგას ვაგზელებთ, ანუ აი ამ კვირაშია უკვე 2 მასტერკლასი, იქით კვირაშია ტრენინგები, იმიტომ რომ შეივსო რაოდენობა მოთხოვნების და ეხლა შეგვიძლია უკვე ანუ ინდივიდუალურად იღებენ აი ამ ტოპ ტიპებისგან ამას ყველა. კონსულტაციის ფორმატში კი? რა თქმა უნდა. რაც ნუ ალბათ მაგალითად ეხლა სესხებზე სტარტაპერში ვინც იღებს სესხს, ყველას თავაზობთ ინდივიდუალურ კონსალტინგს. ნებისმიერ მათ პრობლემაზე. ის კომპანია, რომელიც პარასკევს ვახსენე მოსული იყო თქო, ქონდა მარკეტინგ ახლადგაშვებული ბრენდი არის, ტანსაცმლის წარმოების და ლეფსორიძე ჩაუжда მაგამ და ლეფსორიძე ჩაუжда 3 საათი და მე ველაპარაკე და აქტუალებული გვერდთან. ძალიან მაგარი იყო. კაი, რა შეგიძლია კიდე სტარტაპერის ამბავში დავაანონსოთ, მიუხედავად იმისა, რომ ტემპებზე ვატყობ, რომ ერთ თვეში კიდე მოგვიწევს ჩვენ მინიმუმში. რავი, ტემპი ხო ტემპზე ვიტყვი და მე ანონსზე ვიტყვი. ტემპი, ეხლა რა ვიცი ჩემი პირადი ჩართულობა აქვს პროექტს, რა ვიცი, 20% ამ ეტაპზე უთმობ მაგას, იმიტომ რომ გონია რომ ბიზნეს მიმართულებით რაც მემაბარია თქვა TBC-ში მცირე საშუალო და მიკრობიზნესი, გონია რომ სტარტაპერი არის ერთ-ერთი ფუნდამენტური რაღაცა, იმიტომ რომ ეს არის ის ბიზნესები, რომლებიც ხვალ არიან სწორედ ჩემი სამომავლო კლიენტები. ეს არის გამართლება, რატო ვაკეთებ. მეორე არის კორპორატიულ სოციალურ საზოგადოება, რომ ჩვენ მოგწევს ეს თემა, გვინდა რომ მეტი ბიზნესი იყოს ქვეყანაში და ამიტომ გონია რომ ტემპი გვექნება ძალიან დიდი რა და ძალიან ბევრ რამეს გავაკეთებთ. ეხლა რაც შეეხება დაანონსებას, ძალიან რამოდენიმე კარგი შემოთავაზება წამოვა სოკარის მაგალითზე, ანუ ყავს რამოდენიმე პარტნიორი, რომელიც ეხლა ამუშავებთ თემას და მათთან ერთად გამოვალთ კიდე ბაზარზე. რაღაც ერთობლივი პროდუქტები და გამოვა დაახლოებით ერთ თვეში სტარტაპ ბარათი, ანუ უკვე საბანკო ბარათი, რომელიც იქნება მიბმული ესე რომ ვთქვათ cashback სისტემაზე, ანუ სტარტაპებისთვის გავაანალიზებთ რა ჭირდებათ, სად ჭირდებათ დახარჯვა ამისი და ყველგან ექნებათ ფასდაკლება, ოღონდ cashback-ის სახით, ანუ დახარჯავენ რაღაცას და მიიღებენ რაღაც რაოდენობა პროცენტის ანაზღაურებას უკან. ეს პროდუქტი გამოვა სადღაც ერთ თვეში თუ ასე, ეხლა უკვე ბარათები ბეჭდვაზე არის გაშვებული. და კიდევ უამრავი სიახლე იქნება დარწმუნებული ვარ, ნიკა ქურდიანი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეებს სტუმრობდა დილიდან, ჩვენთვის ერთ-ერთი გამორჩეული და მნიშვნელოვანი რუბრიკის ფარგლებში გახდით დროულად სტარტაპერი, მით უმეტეს ეს არათუ ჩერდება, არამედ სულ უფრო და უფრო კრებს ძალებს და ტემპებს. ასე რომ სტარტაპერს საკმაოდ დიდი მომავალი აქვს. ნიკა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ანა ლაპიაშვილი გვერდება ახლა კლავ. ანა, როგორ მოგეწონა ჩვენი შეხვედრა? საფრთხოვნებული და მით უმეტეს და განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე, რომ საქმიანი დილის მაყურებლები სრულად და დეტალურად არიან ინფორმირებულები ანგარიშებთან დაკავშირებითაც და გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენც გავიცნოთ ის ადამიანები, რომლებიც მომავალში დიდ ბიზნესებს შექმნიან, თუმცა საწყის ეტაპზე საკმაოდ საინტერესო იდეებს გვიზიარებენ და დარწმუნებული რომ ბევრი წარმატების მაგალითიც გვექნება. ჩვენ კი ახლა კერძო სექტორთან დაკავშირებით გავაგრძელებთ უკვე ბიზნესის შემდეგ საუბარს, როგორ არის დაცული საქართველოში კერძო საკუთრების უფლება, რამდენად შეინიშნება პოზიტიური ტენდენციები ბოლო წლების განმავლობაში და როგორ აფასებენ საერთაშორისო რეიტინგები ეკონომიკური განვითარების ფაქტორს დეტალებით მარიამ ადამია შემოგვიერთება, რომელმაც მასალა მოამზადა მიმდინარეთვის Forbes Georgia სტატიაზე დაყრდნობით, მაისისთვის Forbes Georgia-ზე პრინციპში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ როგორც დაგვირდით, წინ ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს მარიამ დილა მშვიდობის. მშვიდობის ანა. 2004 წლიდან საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობის გამსაზღვრელ საერთაშორისო რეიტინგებში მნიშვნელოვნად დაწინაურდა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, სადაც მე-13 ადგილი დავიკავეთ და ბიზნესის კეთების, ანუ doing business-ის ინდექსი, სადაც ბოლო მონაცემებით მე-16 პოზიციაზე ვართ. თუმცა საქართველოს ბიზნეს გარემოს ნაკლად კვლავ კერძო საკუთრების არასათანადო დაცვა რჩება. ეს კი იმ დროს, როდესაც კარგად დაცული საკუთრების უფლება ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი ფაქტორია.
მარიამ, როგორ არის დაცული კერძო საკუთრების უფლება საქართველოში? ეს კითხვა თავშივე დავსვით და თუ შეგვიძლია რომ უფრო ვიწრო პასუხი გავცეთ. უფრო დეტალურად დავხსნი ანა იმას, თუ როგორ არის დაცული კერძო საკუთრების უფლება, რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია იკვლევს. პირველ რიგში განვიხილავს საკუთრების დაცვის საერთაშორისო ინდექს, ანუ International Property Rights Index, romlis 2016 წლის რეიტინგში გამოკვლეული 128 ქვეყნიდან საქართველოს 4.6 ადგილს იკავებს. უფრო დეტალურად რომ ავხსნათ, კვლავ საკუთრების დაცვის საერთაშორისო ინდექსის 3 ძირითადი კომპონენტისაგან შედგება, ესენია ქვეყნის სამართლებრივი და პოლიტიკური გარემო, ფიზიკური საკუთრების დაცვა და ინტელექტუალური საკუთრების დაცვა. საქართველოს ყველაზე ცუდი მდგომარეობა ინტელექტუალური საკუთრების დაცვის კუთხით აქვს 10-დან 2.4 ქულა. გარდა ამისა, ისიც გასათვალისწინებელია, რომ რეიტინგი მხოლოდ 128 ქვეყანას მოიცავს და მსოფლიოს ყველა ქვეყანა რომ შედიოდეს, საქართველოს გაცილებით ცუდი პოზიცია ექნებოდა სავარაუდოდ. არც ეს არის კარგი ამბავი, ასევე საკუთრების დაცვა გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ამიტომ ისიც საინტერესოა, რა ადგილს ვიკავებთ ამ შემთხვევაში ამ რეიტინგში. ცხადია, ანა 2016 წლის კვლევამ 118 ქვეყანა მოიცვა, საქართველოს კი საკუთრების დაცვაში 4.4 ქულით 53 ადგილი დაიკავა. ფიზიკური საკუთრების დაცვით საქართველოს 53-ზე, ხოლო ინტელექტუალური საკუთრების დაცვით 99 პოზიციაზეა. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული შედეგი კარგად დაცული საკუთრების უფლების დონეს არ შეესაბამება, ბოლო 4 წელიწადში 75 ადგილით დაწინაურება მაინც პოზიტიური შედეგია. ასევე ქვეყანაში კერძო საკუთრების დაცვის საკითხს კიდევ ერთი გავლენიანი ამერიკული ორგანიზაცია Zig Heritage Foundation იკვლევს, სადაც საქართველოს ყველაზე დაბალი 55.1 ქულა აქვს 100-დან. აღნიშნული 3 რეიტინგის შეჯამებით კი შეგვიძლია დავასკვნათ, რომ საკუთრების უკეთ დაცვა დღემდე საქართველოს ბიზნეს გარემოს უმნიშვნელოვანეს გამოწვევად რჩება. კიდევ სტუმრობ, მადლობა შენ კიდევ ერთხელ ამ საინტერესო ჩართვისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემებთან დაკავშირებით კიდევ არაერთჯერ ვისაუბრებთ, მათ შორის საქმიანი დილაში და არა მხოლოდ Forbes-ის სტატიებს კი შეგიძლიათ გაეცნოთ Forbes-ის მაისის ნომერში. განსაკუთრებით საინტერესო ნომერია წელს მაისში. საკატალოგე ჟურნალი გამოვიდა საბოლოო ჯამში. ჩვენ თუმცა გვპირდებით, რომ გავაგრძელებთ ექსკლუზიურად საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ინფორმაციების გაზიარებას. ახლა ამ ეთერში რეკლამის რო გვაქვს და დარჩენილი ბიზნეს სიახლეების გაზიარებისთვისაც გრჩებათ, რომ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ ბიზნეს სიახლეები დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. საქართველოში 1 მილიარდი დოლარის კაპიტალის მქონე ჩინური ბანკი გაიხსნება და საქართველოს განვითარების ბანკის დაფუძნების შესახებ დეკლარაციის ხელმოწერის ოფიციალური ცერემონია უკვე შედგა ჩინეთის ქალაქ პეკინში, სადაც საერთაშორისო ფორუმი ერთი სარტყელი, ერთი გზა საერთაშორისო თანამშრომლობისათვის გაიმართა. ახალი ბანკის გაცხადებული კაპიტალი 1 მილიარდი ამერიკული დოლარია, ხოლო შევსებული კაპიტალი 300 მილიონი ამერიკულ დოლარს შეადგენს. ბანკის დამფუძნებლები ერთ-ერთი უმსხვილესი ჯერური კორპორაცია CFC China Energy Company Limited და კომპანია Eurasian Investია დეკლარაცია საქართველოს მხრიდან ხელი პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა მოაწერა. ამ დეკლარაციის თანახმად კი თავის მხრივ ორივე კომპანიამ აიღო ვალდებულება, რომ საქართველოში ახალ კომერციულ ბანკს შექმნიან. დიმიტრი ქუმსიშვილის ინფორმაციით მათ უკვე მიმართეს ეროვნულ ბანკს იმისთვის, რომ დაიწყოს შესაბამისი განხილვების ოფიციალური პროცედურები. ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტზე მოხდა ხელმოწერა. ეს არის დეკლარაციული ტიპის დოკუმენტი, თუმცა ამ დოკუმენტის მიხედვით CFC China Energy-მ და ასევე Eurasian Investment-მა აიღეს ვალდებულება, რომ საქართველოში ახალ კომერციულ ბანკს შექმნიან. ამ კომერციული ბანკის განცხადებული კაპიტალი 1 მილიარდი დოლარი იქნება, ხოლო შევსებული კაპიტალი 300 მილიონი დოლარი იქნება. საქართველო იყო და რჩება აბრეშუმის გზის შემადგენელი ნაწილი. მთავრობა მნიშვნელოვან ფინანსურ ინვესტიციებს ახორციელებს ქვეყნის ძირითად ინფრასტრუქტურაში, ესეც ვიცე-პრემიერის განცხადებაა. ფინანსთა მინისტრი დიმიტრი ხუმსიშვილი ჩინეთის ქალაქ პეკინში საერთაშორისო კონფერენციაზე ერთი გზა, ერთი სარტყელი საერთაშორისო თანამშრომლობისათვის ფარგლებში ჩატარებულ თემატურ სესიაზე აღნიშნავს, რომელიც თავის მხრივ აბრეშუმის გზის ქვეყნების ფინანსური თანამშრომლობის საკითხს შეეხებოდა და ის ამბობს, რომ სესიაში მასთან ერთად ასევე მონაწილეობა მიიღეს გაერთიანებული სამეფოს ფინანსთა მინისტრმა ფილიპ ჰამონდმა, უნგრეთის ეროვნული ეკონომიკის მინისტრმა, ასევე ინდონეზიის ფინანსთა მინისტრმა და პაკისტანის ფინანსთა მინისტრმა, ასევე აზიის ინფრასტრუქტურის განვითარების ბანკის, ახალი განვითარების ბანკის, ჩინეთის განვითარების ბანკისა და HSBC-ის ჰოლდინგის აღმასრულებელმა დირექტორმა. თავის გამოსვლაში კი დიმიტრი ქუმსიშვილმა ისაუბრა საქართველოს მთავრობის აქტიურ პოლიტიკაზე ქვეყნის საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით და აღნიშნა, რომ საქართველო ისტორიულად იყო და რჩება აბრეშუმის გზის განუყოფელ ნაწილად.
განმტკიცებლად. მისივე თქმით, უმოკლესი გზა ჩინეთიდან ევროპაზე სწორედ საქართველოზე გადის. ეს გზავნილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი, რომ საქართველო იყო და რჩება აბრეშუმის გზის შემადგენელი ნაწილი. ის რომ საქართველოს მთავრობა მნიშვნელოვან ინვესტიციებს ახორციელებს ჩვენ მნიშვნელოვან ძირითად ინფრასტრუქტურაში, რომელიც წარმოადგენს აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩქაროსნულ ავტომაგისტრალს. ეს არის რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი. რა თქმა უნდა, ღრმაწყლოვანი პორტი, რომელიც შენდება კერძო სექტორის ინვესტიციებით და მნიშვნელოვანია ასევე სტრუქტურული რეფორმები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ. ვიზიტისას დიმიტრი ქუმსიშვილმა ასევე ხელი მოაწერა აბრეშუმის გზის პროექტის განვითარების შესახებ დეკლარაციას. და დეკლარაციაში შეუერთდნენ ასევე აბრეშუმის გზის სივრცის შემადგენელი სახელმწიფოები. ამ დეკლარაციის თანახმად პრინციპების მიღება არის მცდელობა შეიქმნას გლობალური ფინანსური სისტემის ისეთი მოდელი, რომელიც გლობალიზაციის პროცესში ერთი მხრივ ხელს შეუწყობს ფინანსური ურთიერთობების სტაბილურ განვითარებას, მეორე მხრივ კი საქართველოს მიმართებაში ცალსახად ადასტურებს ქვეყნის შემდგომ ინტეგრირებას და თანამშრომლობის გაღრმავებას არა მხოლოდ რეგიონში, არამედ საერთაშორისო ეკონომიკურ ურთიერთობათა მთელ სისტემაში. დოკუმენტის მიხედვით უნდა გაიზარდოს აბრეშუმის გზის ქვეყნების მთავრობათა როლი ფინანსური რესურსების მობილიზაციის საქმეში, ეროვნული ეკონომიკური და სოციალური ამოცანების განხორციელების მიზნით. მასში ასევე გათვალისწინებულია ერთიანი პლატფორმის ჩამოყალიბება, რომელიც შეიცავს ახალი ფინანსური საშუალებების ძიებას, მათ განაწილებას ეკონომიკის ძირითადი სექტორების თანახმად და რესურსების მართვას. დეკლარაციის მიხედვით პრიორიტეტი მიენიჭება ასევე ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებას, რომელიც ხელს შეუწყობს ინვესტიციების კაპიტალის შრომითი რესურსების უფრო ეფექტურ გამოყენებას, ხალხთა შორის კონტაქტების გაღრმავებას. ამავე დროს ფინანსურმა პოლიტიკამ ხელი უნდა შეუწყოს აბრეშუმის გზის მონაწილე ქვეყნებში ექსპორტის ახალისებას ახალი საკრედიტო ხაზების გამოყოფით. დოკუმენტის თანახმადვე შემდგომი განვითარება მიეცემა მცირე და საშუალო ბიზნესს, რაც ამ ქვეყნებში ეკონომიკური ზრდის მნიშვნელოვან კომპონენტს წარმოადგენს. ჩვენ შევუერთით პროექტის განვითარების ფინანსურ ასპექტებთან დაკავშირებულ პრინციპების მიღებას. ჩვენი აზრით ეს დოკუმენტი მნიშვნელოვანია პრაქტიკული თვალსაზრისით საქართველოსთვის, ვინაიდან იკვეთება ახალი არნახული შესაძლებლობები გამოვიყენოთ ახალი ფინანსური რესურსები, მოხდეს ამ რესურსების ოპტიმიზირება და რაც თავარია მოხმარდეს ისეთი მნიშვნელოვანი ამოცანების განხორციელებას, როგორც არის ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, როგორც არის სახელმწიფო და მთავრობის როლის გამტკიცება ფინანსური პოლიტიკის გატარებაში. ეს არის ახალისება საშუალო და მცირე ბიზნესისა. 2015 წლის მდგომარეობით საპარტნიორო ფონდის და მისი შვილობილი 19 კომპანიის ვალი $1 მილიარდ აჭარბებს. ანალიტიკამ საპარტნიორო ფონდიდან ინფორმაცია გამოითხოვა იმის შესახებ, თუ რა მოცულობის და ვისი ვალი აქვს საპარტნიორო ფონდს და ასევე 19 შვილობილ კომპანიას 2017 წლის პირველი კვარტლის ბოლოსთვის, თუმცა ფონდის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განმარტავენ, რომ მათ არ აქვთ ვალდებულება ეს მონაცემები აუდიტის გარეშე გამოაქვეყნონ. აუდიტ გაუვლილი კი 2015 წლის მონაცემები ჰქონდათ. ვალი სტატისტიკა ასე გამოიყურება. 2015 წლის ბოლოსთვის, მაშინ როდესაც ფონდის ხელმძღვანელი ჯერ კიდევ ირაკლი კოვზანაძე იყო საპარტნიორო ფონდმა შვეიცარიულ კრედიტ სუისისგან $150 მილიონი სესხი აიღო, რომლის მიზნობრიობაც ფონდის ინფორმაციით არსებული სესხების რეფინანსირება იყო. ფონდის ინფორმაციით 2015 წლის ბოლოსთვის საპარტნიორო ფონდს მხოლოდ კრედიტ სუისისგან ვალი ჰქონდა. ფონდში ასევე უპასუხოდ დატოვეს კითხვა, თუ რა მოცულობის ვალის აღება აქვს დაგეგმილი. თავად ფონდს 2017 წელს ასევე ისიც თუ რა ვალი აიღო მან 2016 წელს. საპარტნიორო ფონდის ინფორმაციით 2012-2015 წლების განმავლობაში საპარტნიორო ფონდის მიერ სესხების მომსახურებაზე, როგორც ძირ თანხაზე, ასევე პროცენტზე გადახდილმა თანხამ საბოლოო ჯამში შეადგინა დაახლოებით $75 მილიონი. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციას კი პირველი ქართველი გენერალური მდივანი ჰყავს ზურაბ პოლოლიკაშვილმა, რომელიც ამ დრომდე ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციასთან საქართველოს მუდმივი წარმომადგენელი და ესპანეთის სამეფოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი იყო. ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს 105 სესიის ფარგლებში გამართულ არჩევნებში გაიმარჯვა. პოლოლიკაშვილი ამ თანამდებობას 2018 წლიდან 2021 წლამდე დაიკავებს.
და კიდევ ერთი სიახლე, თავისუფლების მოედანზე 20 მილიონი დოლარის ღირებულების ბუტიკ სასტუმრო გაიხსნება. პროექტის სამშენებლო კომპანია ველჰაუსისგან ხორციელდება და საქმის კურსთან კომპანიის ხელმძღვანელი გიორგი ღვინაძე ამბობს, რომ სასტუმრო 40 ნომრიანი იქნება საშუალო და მაღალ სეგმენტზე გათვლილი სასტუმრო მომდევნო წლის მაისში ან ივნისში უნდა გაიხსნას. ამჟამად ადგილზე შიდა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს და გიორგი ღვინაძე აღნიშნავს, რომ იგეგმებოდა სასტუმროს სახელწოდება პლაზა დე ლიბერტე ყოფილიყო, თუმცა ამ სახელზე ჩამოყალიბებულები ჯერ არ არიან. რაც შეეხება მის მართვას, სამშენებლო კომპანია ამას თავად განახორციელებს, თუმცა დასახმარებლად სპეციალისტების მოწვევასაც გეგმავს. ავტოკომპანია Galp-მა კი კიდევ ერთი ავტოგასამართის სადგური გახსნა, სადაც ასევე განთავსებულია Galp-Store-ის მაღაზია და სერვის ცენტრი კორპორატიული კლიენტებისათვის. რა სიახლეებს თავაზობს კომპანია მომხმარებლებს და როგორია სამომავლო გეგმები, ეს ნახოთ სიუჟეტში. ბათუმში Galp-ის კიდევ ერთი ავტოგასამართის სადგური გაიხსნა. ლერმონტოვის ქუჩაზე მდებარე ახალი ობიექტი საქართველოში კომპანიის 159 აჭარაში კი რიგით მე-9 სადგურია. აქვე განთავსებულია Galp-Store-ის მაღაზია და სერვის ცენტრი კორპორაციული კლიენტებისთვის, რაც ობიექტს სტრატეგიულ მნიშვნელობას ანიჭებს. არა მხოლოდ ავტოგასამართის სადგური მდებარეობს ამ ობიექტზე, არამედ ფუნქციონირებს Galp-Store-ის მაღაზია, ასევე ფუნქციონირებს კორპორატიული გაყიდვების სერვის ცენტრი, სადაც მომხმარებელს შეუძლია ვის დაინტერესებული არის კორპორატიული შესყიდვით შეიძინოს საწვავი. რაც შეეხება მიმდინარე აქციებს ფიზიკური პირებისთვის, მოქმედებს ამ დროისთვის გაზრდილი ფასდაკლებები კონკრეტულად ამ ობიექტზე. უბრალოდ იმისთვის, რომ მიმდინარე აქციებში მომხმარებელმა მიიღოს მონაწილეობა, აუცილებელია გაწევრიანდეს Galp Club-ში, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელი მიიღებს იმ უპირატესობებს, იმ პრივილეგიებით ისარგებლებს, რომელსაც ავტოკომპანია Galp-ი თავაზობს მას. Galp-ი ტრადიციულად მომხმარებელს წამახალისებელი აქციებით ანებივრებს. ახალი ავტოგასამართის სადგურის გახსნასთან დაკავშირებით Galp Club-ის წევრი მომხმარებლისთვის კომპანია 10 თეთრამდე ფასდაკლებას, ხოლო 25-დან 10 ლარიანი შენაძენის შემთხვევაში სხვადასხვა სახის საჩუქრებს თავაზობს. დიდი ხანი იყო დაკეტილი აქაურობა და დიდი ხანი ველოდებოდი რა, ხელმისადგომის არის ჩვენთვის ეს ყველაფერი და კომფორტით მოგწონს და მომსახურება მოგწონს პირველ რიგში, რაც თავარია ჩვენთვის და ძღოლებისთვის არის პირველ რიგში ეს მოხმარება და კომფორტი რა. ხელოვანი, იმიტომ რომ რიგები არ იქნება და Galp-ის დავდივარ იმისთვის, რომ Galp-ის ბარას ვიყენებ ფასდაკლებს რა. სხვაგან ეგეთი შეთავაზებები ჯერჯერობით არა 12 თეთრიანი ფასდაკლება რომ მივიღო. სხვა კომპანიებს, მაგრამ რაღაც თეთრებით მაინც ჯობია და. Galp Club-ში გაწევრიანება მარტივია. ბარათის აღება Galp-ის ნებისმიერ ავტოგასამართ სადგურზე ან ინტერნეტის მეშვეობით კომპანიის ოფიციალურ ვებ-გვერდზეა შესაძლებელი. Galp Club-ის ბარათით სარგებლობა გარდა ავტოგასამართის სადგურისა Galp-Store-ის მაღაზიათა ქსელშია შესაძლებელი. ნავთობკომპანია მთელი ზაფხულის განმავლობაში თავის ერთგულ მომხმარებელს სხვადასხვა სახის წამახალისებელ აქციებსა და სიახლეებს თავაზობს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მომხმარებლების ლოიალურობის გაზრდა, რაც გულისხმობს იმას, რომ სეზონთან დაკავშირებით გვექნება წამახალისებელი აქციები მომხმარებლებისთვის, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება მათთვის და ასევე მინდა მოგახსენოთ ის, რომ ბაზრის გაზრდილი მოთხოვნებიდან გამომდინარე, ავტოკომპანია Galp-ი საკმაოდ მაღალი ინტერესით ეკიდება რეგიონში და კონკრეტულად ბათუმში საცალო ქსელის განვითარებას. საწვავის ხარისხითა და მომსახურების მაღალი დონით გამორჩეული კომპანია Galp-ი ქართულ ბაზარზე 2010 წლიდან ოპერირებს. გამარჯობათ, მინდა დღევანდელი დღის რიცხვი წარმოგიდგინოთ 1,18,588. ეს გახლავთ საქართველოს კომუნიკაციების კომისიის 5 წევრის წლიური ანაზღაურება. ჩვენი კომუნიკაციების კომისიის 5 წევრი წლიურად თითქმის 230,000 ლარით მეტ ხელფასს იღებს, ვიდრე ლატვიის, სლოვაკეთის, პოლონეთის, მალტის, პორტუგალიისა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრები ერთად აღებული. ასე რკვევა 2016 წელს შევსებული დეკლარაციებიდან, რომელიც ფლანგვის დეტექტორმა მოიწია. არ ვიცი ასეც რას არეგულირებენ, მაგრამ ხსენებული 5 წევრის თვიური შემოსავალი 15,600 ლარიდან 21,200 ლარამდე მერყეობს. რაც შეეხება ჩამოთვლილი ქვეყნების პრემიერებს, შეგახსენებთ, რომ უკლებლივ ყველა დასახელებული ქვეყანა ევროკავშირის წევრია და მათი მთლიანი შიდა პროდუქტი მნიშვნელოვნად აღემატება საქართველოს ანალოგიურ მაჩვენებელს. თავის მხრივ კომუნიკაციების კომისიის წევრები საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი
საჯარო მოხელეები არიან. მათი ყოველთვიური ანაზღაურება კერძო სექტორის ყველაზე მაღალ რგოლში არსებულ ხელფასებს უტოლდება. აქვე იმასაც გეტყვით, რომ ეს მხოლოდ 5-ია 113-დან 2016 წლის 30 დეკემბრის მონაცემებით კომისიაში 113 ადამიანი მუშაობს. გასულ წელს კომისიის თანამშრომლებმა გარდა წევრებისა ჯამში ვინ ჩამოთვალეთ 5 გარდა ჩამოთვლილისა 5.321.419 ლარი გამოიმუშავებს, საიდანაც 1.82.136 ლარი არის პრემია. და ბავშვებო, აწი როცა კითხავენ რა გინდათ გამოხვიდეთ, უპასუხეთ საქართველოს კომუნიკაციების კომისიის წევრი გადადროს კოსმონავტობა და თუ მაინცსა და მაინც მოგინდათ ასეთი ხელფასით ერთ კოსმოსურ ტურს კი დაიფინანსებთ მასკის SpaceX პროგრამაში, რო გაიზრდებით ზუსტად დაემთხვა. იმედია ამით შევწყობთ ხელს იმისათვის, რომ მასკთან ერთად ფრენა განახორციელონ. ჩვენს ეთერში ახლა ამინდის დრო არის, ხოთაშორის საკმაოდ საინტერესო წარმოდგენი და მომდევნო დღეების განმავლობაში როგორი ამინდი გველდება, ამას ერთიანად გავიგებ სულ რამდენიმე წამში, თუმცა სითბოს და მზის მოყვარულებს არც თვლად კარგ პროგნოზს არ გპირდებით. აი უკვე შემდეგ საინტერესო სტუმრებთან ერთად აგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დღეს 15 მაისს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება დაარსდა. ნუ დღეს არა 1879 წელს იყო ეს ყველაფერი. საზოგადოებამ დაარსეს სკოლები, ბიბლიოთეკები, შექმნა სახელმძღვანელოები და ასე შემდეგ. ქართულთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ განათლების გავრცელების გარდა საფუძველი ჩაუყარა სამოქალაქო საზოგადოების შექმნაზეც. ამ ორგანიზაციის 4 აქტიური წევრი ქართულმა ეკლესიამ წმინდანათად შერაცხა. მოკლედ წლების შემდეგ 2017-ში ეროვნულ ბიბლიოთეკაში ელექტრონული კატალოგია, სადაც ამ საზოგადოების ყველა წევრის ვინაობა შევიდა. კატალოგის უნიკალურობაზე თავად ამ პროექტში აქტიურად ჩართული ჩვენი სტუმრები უკეთ ისაუბრებენ. გიორგი კეკელიძე, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორს და რუსუდან სტურუას, ამავე ეროვნული ბიბლიოთეკის მთავარ სპეციალისტს ვასწავლობთ. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან საქმიანად. თავად ამ კატალოგის შესახებ გითხავთ პირველ რიგში თქვენ გაბატონო რუსუდან, საერთოდ საიდან გაჩნდა ამ ყველა ადამიანის ერთ კატალოგში მოქცევის შესაძლებლობა და დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი სამუშაო არ ჩატარებული იმისათვის, რომ ამ ადამიანების ვინაობა და შესაბამისი მასალები მოძიებულიყო. რა მასშტაბის სამუშაოზე გვაქვს საქმე? და რაიმე მიახლოებული პრეცედენტი იმის გავსება თუ იყო მანამდე, ვიდრე თქვენ ამას ყველაფერს თავს მოუყურებთ. ესე იგი, მიახლოებული იყო ის, რომ
როდესაც გადაწყდა ამ ელექტრონული ბაზის შექმნა წერა-კითხვის საზოგადოების, ეს არ იყო ესე მოუზადებათა სპონტანურად, ამის იდეა და სულის ჩამდგმელი იყო ჩვენი ფონდების დაცვის დეპარტამენტის დირექტორი ლევან თაქთაქიშვილი, რომელმაც ჩამაბარა მე ეს ბაზა, ასე ვთქვათ, სამუშაოდ უკვე შემდეგ სამუშაოსთვის და დამაავადა, ასე ვთქვათ, ესე კი, ნამდვილად. ლევას წლების განმავლობაში ქონდა ამ თემაზე ნამუშევარი. იმ დროს, როცა არც ამ ბაზაზე ფიქრობდა, ბაზის შექმნაზე არაფერი და ეს იყო ყველაფერი თავისი მოძიებული მასალები. არქივში, ეროვნულ არქივში იყო სიები. არა მხოლოდ ეროვნული არქივია? ძირითადად და ჩვენთან ეროვნული ბიბლიოთეკიდან, წიგნებიდან ფონდია მოგეხსენება წერა-კითხვის საზოგადოების ფონდი, ფაქტიურად ეროვნული ბიბლიოთეკა მემკვიდრეა წერა-კითხვის საზოგადოების, იმიტომ რომ ლიკვიდაციის შემდეგ ცოტა უფრო გვიან წიგნადი ფონდი გადმოეცა ეროვნულ ბიბლიოთეკას და ამდენად ეს არის მემკვიდრე ითვლება ეროვნული ბიბლიოთეკა. რაც შეეხება 15 მაისს ეს იდეა შედარებით თავისთავად ცხადია ცოტა ადრე მომზადდა. ინიციატორები იყვნენ თავისთავად ილია ჭავჭავაძე, იაკობ გოგებაშვილი, ნიკო ცხვედაძე, ბესარიონ ღოღობერიძე, დიმიტრი ყიფიანი და შეიმუშავეს მათ ეს დებულება, წესდება, მთავრობასთან მოლაპარაკებით, იმიტომ რომ მაგისოთ მოგეხსენებათ რა პერიოდი 1879 წელი. თუკი სკოლა არსებობს საქართველოში, ყველგან რუსულად მიმდინარეობს სწავლა-განათლება და მიზანი ძირითადი აი ამ საზოგადოების შექმნის იყო განათლების და სათაურიდან გამომდინარე. მაგრამ შემდეგ წარიმართა ყველაფერი ისე, რომ გარდა განათლებისა, სკოლებისა, სამკითხველოებისა, ძალიან ბევრი მისია იტვირთვა წერა-კითხვის საზოგადოებამ და შეიძლება ითქვას, რომ დღესდღეობით ამ საზოგადოების დიდი ღვაწლია, აი ეს დიდი კულტურული განძი, ძველი ქართული წიგნები, ხელნაწერები, სამუზეუმო ექსპონატები, ნუმიზმატიკის ნიმუშები. ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი ნაწილი ამ საზოგადოების მოგროვებული. ზოგი ყიდვით, ზოგი შემოწირულობებით. აი სპეციალურად ხალხი პატივად თვლიდა იმას, რომ აი ძველი ხელნაწერები მოეძებნათ ხალხში, ოჯახებში გაბნეული და გადაეცათ საჩუქრად წერა-კითხვის საზოგადოებისთვის. ამ კატალოგში ვინც მოხდენეს, ხო არ იყო თქვა ერთი წლის საქმიანობა, მხოლოდ რამდენი წელი. აი რა პერიოდი აიღეს თქვენ შუალედად და დაახლოებით თუ შეგვიძლია ვთქვათ? მთლიანი პერიოდია აღებული, ეს არის 1879 წლიდან. 15 მაისი ითვლება დაარსების დღეს, იმდენად რამდენადაც პირველი სხდომა ჩატარდა, პირველი კრება ჩატარდა 1879 წლის 15 მაისს. და დარჩა აქედან 15 მაისი. ჩვენ იცით ესეთი სურვილი გქონდა ლევანს უნდა ძალიან ალბათ გაკეთდება ვფიქრობ რომ რაღაც საქართველოს ეკლესიასთან საპატრიარქოსთან ყოფილიყო ის რომ აი თუნდაც ამ 15 მაისს რაღაცნაირად ყოფილიყო მოხსენიების საშუალება ამ წერა-კითხვის საზოგადოების წევრების. ნუ ალბათ გამოვა ეგ მდგომარეობა ზოგი მათგანი ხო წმინდანია და მაინც კი, არა, თვითონ საზოგადოების, იმიტომ რომ ეს რამდენიმე ადამიანი არის წმინდანი, მაგრამ იცით რა, არის სახელები, რომლებიც აი თითეული ჩვენგანი ჩამოთვლის 20-25 კაცი დაუშვათ, მაგრამ დღესდღეობით ბაზაში არის 15,000-მდე წევრი. ეს საინტერესოა. ხო, რასაკვირველია, ეს ერთდროულად არ შემოდიოდა, იყო პერიოდულად. ზოგი მიდიოდა, ზოგი მოდიოდა, ემატებოდა წერები. ეს არის 1927 წლის ჩათვლით, როცა საზოგადოებამ განიცადა ლიკვიდაცია. ეს უკვე მოგეხსენებათ თავისთავად 27 წელი უკვე საბჭოთა პერიოდია. სახალხო განათლების კომისარიატი განაგებს სკოლების მშენებლობასაც, განათლებასაც და ამდენად თავისი მისია და ფუნქცია ამოწურა საზოგადოებამ და განიცადა ლიკვიდაცია. მაგრამ მოხდა უზარმაზარი ქონების პატრონი იყო. მოხდა ამ ქონების გადანაწილება. აი 27 წელს საზოგადოების ქონება, წიგნათი ფონდით, სამუზეუმით, ისინი ყველაფერი გადაეცა უნივერსიტეტს.
ანუ გადანაწილება კი არა, პირდაპირ პირდაპირ უნივერსიტეტს გადაეცა, მთლიანად ეს მოხდა 27 წელს ლიკვიდაციის შემდეგ, მაგრამ მოგვიანებით უკვე სამუზეუმო 27 წელს მოხდა ისე, რომ ეს გაიყო წიგნადი ფონდი. წავიდა საჯარო ბიბლიოთეკაში, ნუ ასეც უნდა ყოფილიყო. წამოვიდა საჯარო ბიბლიოთეკაში სამუზეუმო ნივთები და ხელნაწერი წიგნები, ხელნაწერები, არანაბეჭდი ძველი ხელნაწერები დარჩა მუზეუმში, მაგრამ აი ეს ხელნაწერები შემდეგ ცოტა მოგვიანებით რაღაც რამდენიმე წლის შემდეგ ზუსტად არ მახსოვს ახლა მე წელი რომ არ მოგატყუოთ, გადაეცა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს და დღესაც დაცულია იქ. ერთადერთი კარგი ამბავი იყო, რაც 1927 წელს მოხდა. აი პრინციპში გადანაწილდა ისე რომ ყველაფერი როგორც უნდა ყოფილიყო, არ დაკარგულა არაფერი. ახლა თქვენ აკეთებთ წიგნის მუზეუმს. აი ესეთი იშვიათი ასე ვთქვათ კულტურული მონაპოვრები მოიყრეს იქ თავს, რისთვის იქნება? რა თქმა უნდა, მათ შორის, თუმცა ჩვენ გვაქვს ცალკეც წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ოთახი, რომელიც სულ ახლა ხანს თუ შეიძლება ასე ითქვას, განახლდა და მიიღო თანამედროვე სახე და შესაბამისად ბუნებრივია მასალათა ნაწილი არის დაცული ამ შემთხვევაში აი იმ ფონდში, რომელიც გულისხმობს ამ შემთხვევაში წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ფონდს, მაგრამ ამავდროულად ბუნებრივია ეს მუზეუმი, რომელიც ერთგვარი სამკუთხედის, ან კი ბატონო უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოთხკუთხედის ნაწილია, არის წიგნის მუზეუმი, ვაჟა-ფშაველას დარბაზი, პრესის მუზეუმი, რომელთან დაკავშირებით ჩვენ ახლა ვამთავრებთ მოლაპარაკებებს და შრიფტის მუზეუმი, ოთხივე არის კერძო ბიზნესის დაფინანსებით, თუმცა სხვადასხვასი. ამ შემთხვევაში იქნება ერთგვარი ვთქვათ მონუმენტური გააზრება იმ პერიოდის სამუშაოსი მათ შორის, რაც გაწიეს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრებმა. მე მგონია, რომ ეს დღე მართლა არის აღსანიშნი საერო თვალსაზრისით მაინც, იმიტომ რომ თუ კი დღეს ჩვენ ვარსებობთ ამ აზრით, რა აზრითაც ჩვენ ახლა ვურთიერთობთ და კულტურულ ველში ვართ, გულისხმობ სახელმწიფოებრივ იდენტობას, გულისხმობ კულტურულ იდენტობასაც, მათ შორის არის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, ოღონდ დასვენების დღე არ არის საჭირო იყოს, იმიტომ რომ ისედაც ბევრი გვაქვს ეს ერთი და მეორე ეს ხალხი ყველა ერთადერთიდან დაგწევლის, მაგრამ მაგის გამო ეს ხალხი ძირითადად მუშაობდა და შრომობდნენ და შრომასაც სწავლობდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ამაში ის არის მათ შორის, რომ აი ქალბატონ რუსულმა აღნიშნა და აქ მისი სერიოზული და ფუნდამენტური შრომაც არის შედეული. გარდა იმისა, რომ ჩვენ თქვათ არქივთან და ბიბლიოთეკასთან მუშაობდით, ჩვენ გვაქვს ციფრული ფოტომატიანი და სხვა პროექტები, სადაც თქვათ ადამიანებს ხშირად ამოიცნობენ ხოლმე და მათი ოჯახის წევრები მოდიან და საკუთარ ბიოგრაფიებს გვაწვდიან. ბოლო წლებში ეროვნულმა ბიბლიოთეკამ პრინციპში გარღვევა გააკეთა მიმართულებით ხდება ყველაფრის დიჯიტალიზაცია. ხო, ეს მნიშვნელოვანი ნაწილია. რაც ერთადერთი გზა ალბათ, რომ რაც გქონდა, ჯერ ერთი ყურადღება არ ექცეოდა იმას და ნაკლებად საჯარო იყო შეგვიძლია ასეც ვთქვათ, იმიტომ რომ ადამიანს უწევდათ რაღაცა ჯურგმულებში ჩასვლა. ეს გარდაუვალი ამბავია და მე ახლა ცხადე ქვეყანას ვერ დავასახელებ ჯერ, მაგრამ ჩვენ ვასრულებთ მოლაპარაკებას ერთ დიდ ქვეყანასთან, რომელიც $1 მილიონ გამოყოფს იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნათ თანამედროვე ციფრული ლაბორატორია და რას ვამბობთ? თავარი ნაწილია ამ ბაზის და იდეა ის არის, რომ 20, 30, 35 ადამიანის შესახებ ყველა მიცის. მაგრამ აქ მონაწილეობდა ძალიან ბევრი არც თუ ცნობილი მოქალაქე და რეალურად ისეთი მოქალაქეები, რომელთა 8 წლის შეიძლება სხვა მხრივ ძალიან დიდი არც იყოს. მაგრამ ნებისმიერი მათგანი აცნობიერებდა, რომ რეალურად ის გამოწვევები, იქნება ეს სკოლა, იქნება ეს ბიბლიოთეკა და უნივერსიტეტის იდეაც მაშინ ჩაისახა ცხადები რაც 18 წელს გაიხსნა სამწუხარო ვერ მოხერხდა იმ პერიოდში გასაგები მიზეზების გამო იყო ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი იმდროინდელი სახელმწიფოსთვის და რეალურად კი ბატონო გამოვიყენოთ სიტყვა ერისთვის, სამშობლოსთვის და ასე შემდეგ. იმ უბრალო მიზეზის გამო რომ განმანათლებლობა ევროპაში ბუნებრივია უკვე მომხდარი იყო და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს მოძრაობა გულისხმობს განმანათლებლობის შემოტანას საქართველოში, იმიტომ რომ მანამდელი პერიოდი ომების გამო, სხვა დანარჩენი სირთულეების გამო იყო ფრაგმენტული. აი მთერგდალეულების თაობამ, შემდეგმა თაობამ, რომელიც შეუერთდა ამ ყველაფერს, შექმნა
კონცეპტუალური ბაზა რეალურად იმ დროისთვის თანამედროვე სახელმწიფოთვის როგორი უნდა ყოფილიყო ის და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო ალბათ ის არის და ამ გადაცემისთვის რაღაც თვალსაზრისით ამავდროულად თემატურიც დამფუძნებლები ბიზნესმენები ბიზნესმენები და დიდარი ადამიანების ჩართულობა და მათ შორის ძალიან საინტერესოა რომ წვრილი ბიზნესმენებიც აქტიურად იყვნენ ჩართულები. აი ეს უნდა აღმეჩნიოთ, თორემ დიდი სახელების შესახებ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. ანუ თქვა აი ბათუმში, სხვა დანარჩენ ქალაქებში, ხო? ადამიანები, რომლებიც შეიძლება არ აწარმოებდნენ დიდ ბიზნესს და არ ქონდათ დიდი ფულადი შემოსავალი, მაგრამ ფიქრობდნენ, რომ აი პატარა შენაწირიც კი გულისხმობდა ინვესტიციას საკუთარ მომავალში. დღეს ჩვენ ეს ძალიან აქტიურად გვჭირდება, ბუნებრივია, იმ მიზეზის გამო, რომ უკვე ახალ ეტაპზე გადავდივართ, ახალი გამოწვევები გვაქვს და გიორგი, ქალბატონმა რუსუდანმა აღნიშნა გააცნობიეროს ბიზნესს. ეს საინტერესო ფრაზა, რომელიც ეხმაურება აი ამ ბოლო თქვენს საუბარს. პატივად თuliდნენ. ხო, ეს იმ დროში. ეს არა, ნახე, ჩემი კითხვა სხვა არის. როგორ მოხდა? თქვენი აზრიც მაინტერესებს, გიორგის შემდეგ ქალბატონ რუსუდან ამაზე რა. როგორ მოხდა, რომ აბსოლუტურად მარკეტინგული თვალსაზრისით ეს პროდუქტი როგორ შეიკრებოდა? შეგნების ამბავი იყო. ანუ რა ხერხებით და რა ინსტრუმენტებით, რა ქიმიით გახდა ეს ამბავი, რომ ეს იყო გათანაბრებული ძალიან დიდ პატივთან ამ საზოგადოებაში, თანამონაწილეობა, შეწევნა და ზოგადად ამ მიმართულებით სვლა. პირველ რიგში ალბათ იყო ერთგვარი ბედნიერი დამთხევა ის, რომ აი ამ სერიოზული მოძრაობის სათავეში იდგნენ ძალიან დიდი სახელები. სახელები, რომელთაც ჰქონდათ სერიოზული ავტორიტეტი, ცოტა ჟარგონზე რო ვთქვა, სიტყვა ეთქმოდათ იმ დროინდელ საზოგადოებაში. რეალურად რა ტიპის ადამიანებთან გვაქვს ხო საქმე, ანუ ბანკი დააფუძნეს, ვთქვა, უკვე ბიბლიოთეკები, სკოლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, საუბრობდნენ ეკონომიკაზე, სასამართლოს, ვთქვა, გარკვეულწილად იმ დროინდელ შეძლების დაგვარად ბუნებრივია რეფორმაზე და ასე შემდეგ და შემ ბუნებრივია გამოსცემდნენ ჟურნალ-გაზეთებს, რაც მედიაციის ცენტრალური საშუალება იყო იმ დროისთვის, ხო? ბუნებრივია ამ კარგი გაგებით პროპაგანდამ ადამიანებზე იქონია გავლენა ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ასევე ბედნიერ დამთხევად შეგვიძლია ჩავთვალოთ ის, რომ აღმოჩნდა შესაბამისი მზაობა იმ დროინდელ საზოგადოებაში დიდ ნაწილში წინააღმდეგობა მაშინც იქნებოდა დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებით ოფიციოზის მხრიდან ბუნებრივია, იმიტომ რომ როდესაც ასე აქტიურად აკეთებს პროვინციად წოდებულ ქვეყანაში, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ხალხი იმ საქმეს, რაც ეწინააღმდეგება ხო რეალურად იმ პოლიტიკას, რასაც სამეფო რუსეთი ამ შემთხვევაში აწარმოებდა, ბუნებრივია ეს წინააღმდეგობებს იგულისხმებდა და იგულისხმა კიდეც და მე უკვე ძალიან გამძაფრდა ეს და სხვა ფორმები მიიღო. შესაბამისად, ამას ვამბობდი, რომ ორ ბედნიერ დამთხევასთან მქონდა საქმე, ერთი მხრივ ვთქვათ, დიდ სახელებთან, რომლებიც ამას ჩაუდგნენ, კი, მნიშვნელოვან ადამიანებთან, ისეთებთან, რომლებიც როგორც წესი ერთ ეპოქაში იშვიათად იკრიბებიან ხოლმე, მაგრამ ასე აღმოჩნდა და მეორე მხრივ ბუნებრივია აი იმ ხალხთან, ვინც ამას მხარი დაუჭირა. ძალიან აღსანიშნავი არის ამავდროულად იაკობ გოგებაშვილის უშუალოდ როლი, რომელსაც ხშირად არ ჩამოთვლიან ხოლმე, ხო, აი ამ სახელებში, იმიტომ რომ ისე თანავარსკვლავედია, რომ ვიღაცა გარეთ გავარდება. არც მდიდარ ადამიანებს შორის და ბოლო პერიოდში გავეცანი ბევრი ლიტერატურა. თუმცა იყო ბავშვები საკმაოდ შეძლებული. რა თქმა უნდა, რეალურად ყველაზე შეძლებული ქართველი იყო მაგ პერიოდში. და რა შეეხება ქალბატონ რუსუდანი იტყვის უფრო დეტალურად. რა შეეხება ილიამ ანდერძი დატოვა მთელი თავისი ქონება ყვარელში, თბილისში სახლი ოლღა გურამიშვილს და ოლღას შემდეგ გადადიოდა ყველაფერი საზოგადოების ხელში, მაგრამ აი ზუსტად გუშინ რაღაცები გადავათვალიერე, საუბედროდ მოხდა ის, რომ ყველაფერი თუ ყვარელი, თუ თბილისის სახლი, თუ თბილისში მიწა, ყველაფერი ბანკში იყო ჩადებული, უჭირდა და იყო ბანკში ჩადებული და აი რომ მოხდა ეს ძალიან ჭირდებოდა წერაკითხვის საზოგადოებას ბინა არ ქონდა როგორც ესეთი. აი ბოლომდე დარჩა ისე რომ თავისი ბინა არ ქონია. რაღაც პერიოდი საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებამ შეიფარა, იქ მუზეუმის სარდაფებში დავით სარაჯიშვილის სახლის სარდაფში ყუთებით იყო შენახული, ექვთიმე იბრძოდა თაყაიშვილი, რომ წიგნები ფუჭდება, იქნებ რაღაცა და ექვთიმეს უნდოდა რომ საეთნოგრაფიო საისტორიო საზოგადოებას გადაცემოდა. ამაზეც იყო ჯაბასი, მაგრამ ამათმა უკან დაიხეს საზოგადოების წევრებმა, რომ არა, ეს ნაწვალები არის საზოგადოებისო და ესე გადავცეთ არ გამოვა. და არ მოხერხდა ის, რომ ილიას ის რაც ანდერძით დატოვა, ბანკის ვალი ბევრად მეტი იყო, ვიდრე
გაყიდვის შემთხვევაში თანხა უნდა აეღოთ. დადგა ის შედეგი, რაც დადგა. დადგა ის შედეგი, რაც დადგა. ძალიან დიდი დახმარება. არაჩვეულებრივი ფონდი, არაჩვეულებრივი მთელი თავისი ბიბლიოთეკა სოფელი გორდადან. ნიკოლ დადიანმა მინგრელსკიმ პეტერბურგიდან შემოთვალა, რომ თუ კი მე ჩემს სამშობლოს ამითი რამეს ვარგებ, მთელ ჩემ ბიბლიოთეკას ვაძლევ საჩუქრად წერა-კითხვის საზოგადოებას, სპეციალური კომისია ილიას თამადოვით ჩავიდა და გორდას სასახლიდან წამოიღეს მთელი ბიბლიოთეკა, ძალიან მდიდარი, რასაკვირველია, თავისთავად ცხადია, რომ მდიდარი იქნებოდა, ხელნაწერები, ნაბეჭდი წიგნები, ნივთები სამუზეუმო და ძალიან მინდა ეს ჩემთვის გამორჩეული ხალხია, აი აღნიშნო ზუბალაშვილების დამსახურება. მე ვთვლი, რომ იყო და ამას ყოველთვის ვაცხადებ ხმამაღა. დავით სარაჯიშვილი, ნუ აი ბევრი ქველმოქმედი და მეცენატე ყავდა. აი ამ საზოგადოებასთან შეხების შემდეგ და ამაზე მუშაობის შემდეგ იმდენი რამე წავიკითხე ამ ხალხზე, არავის არ გაუკეთებია საქართველოსთვის იმდენი ქველმოქმედების თვალსაზრისით, რაც გააკეთეს ზუბალაშვილებმა. ეს არის ურიცხვი რაოდენობა ჩამონათვალი ამ ხალხის საქმიანობის. 1904 წელს იყო წერა-კითხვის საზოგადოების 25 წლის იუბილე. აი პატივად თვლიდნენ, ზუსტად ზუბალაშვილები ვიგულისხმე. და მამად ხო ძირითადად ბაქოში იყვნენ, ჰქონდათ ბიზნესი, იქიდან დაიწყო და იქ იყვნენ და აი ოფიციალურად არ აქვს ჩვენ საშუალება ნახვის, თორე წერილი არსებობს არქივიდან ამოღებული, ჩვენ გვერდი გვაქვს მასზე Facebook-ზე წერა-კითხვის საზოგადოების გავრცელებელი საზოგადოება და იქ არის ეს ყველაფერი აბსოლუტურად. ეს დოკუმენტებიც ატვირთულია ყველაფერი. კი, ეს ყველაფერი რაც ეს არის, ფოტოები, რაღაცები ატვირთული გვაქვს ყველაფერი. აი ეს წერილიც სტეფანეს მისი ზუბალაშვილის დევსიქა. ესე იგი მინდაო, რომ ნუ აი მოკლედ ისე რომ ულოცავს 25 წლის იუბილეს და ძალიან მოკრძალებული საჩუქარი. ერთი ჩვეულებრივი ქართველისგან 10,000 მანეთი საჩუქრად. მაშინ ეს 10,000 მანეთი იმ დროს სერიოზული თანხა იყო და იყო მომენტი დადგა დროება, გაზეთი დროება იკეტებოდა რა მხრივ ბინის ქირას ვეღარ იხდიდეთ და იხურებოდა თავისთავად რედაქცია და შეატყობინეს. მგონი პეტრე ხა რო არ შემერიოს ეს 4-ვე ძმა იყო სასწაული. ძირითადად პეტრე და სტეფანე იყვნენ თბილისში, ლევანი ხო რუსეთში იყო და შეუთვალეს რომ იქნებ რაღაცით დაგვეხმარათო ბინა, რომ გაზეთს ქონოდა ბინა. ფული გამოუგზავნა რასაკვირველია და წერილი გამოატანა, რომ უღრმეს მადლობას მოგახსენებთ, რომ გაგახსენდით და მე მთხოვეთ ეს ამბავიო და აი ესეთი ქვეყნისთვის საკეთილდღეო საქმეებისთვის უგორჩილესად ხალხს ხშირად შემაწუხა. ეს წერილიც არსებობს არქივში. ქალბატონი რუსუდანსტურო ალბათ ნამდვილად არის ის ადამიანი, რომელიც ამ თემაზე ძალიან ხშირად სხვა რაღაცას ვაპირებთ, რომელიც დაანონსება დღეს არ მინდა, მაგრამ გიორგი კეკელიძეს ისე ვერ გაუშვებ, რომ არ ვკითხო, მაინც თქვენს წიაღში ხდება გიორგი ეს ყველაფერი. დღეს მიუხედავად იმისა, რომ თქვენი სახელით მე ავიღებ ჩემ თავზე და მადლობას ვეთქვი ყველა კომპანიას, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკასთან პარტნიორობს აიმისოთ, რომ მართლა გაკეთდეს მომავლის საქმე. ეხლა პატივად თვლიან. იცით რა, მე მეუბნებიან რომ კი. თქვენი განცდა მაინტერესებს გიორგი ამშა. იცით რა, მოდი დავყოთ მაშინ. არიან ბიზნესმენები, რომლებიც არათუ პატივად არ თვლიან, რეალურად ვერ ხვდებიან საერთოდ საჭიროებას ამ ყველაფრისა და ჩვენ მიუხედავად ძალიან ბევრი წარმატებული, ვთქვათ, საქმისა, რაც გავაკეთეთ ბიზნესთან ერთად, გქონია ძალიან ბევრი წარუმატებელი მოლაპარაკება, ხო წარმოუდგენელია. ბალანსი არ არსებობდეს. მეორე მხრივ არის ბიზნესი, რომელიც თვლის, რომ ეს პიროვნულად მისთვისაც მნიშვნელოვანია და ამავდროულად კიდევ უფრო მნიშვნელოვანია მისი შვილებისთვის, მისი შვილებისთვის და ასე შემდეგ. აი ეს განცდა უნდა არსებობდეს პირველ რიგში. თორემ აი ხა ამ წუთას ბუნებრივია ეს ჩვეულებრივი ამბავია, რომ ტელევიზორში გამოჩნდება და ვიღაცა იტყვის, რომ კარგი საქმე გააკეთა და ნუ შესაბამისად ეგოს რაღაც თვალსაზრისით მოიფხანს, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში პატივად თქვათ, ჩათვლა ალბათ სწორედ იმას გულისხმობს, რომ რეალურად ის საკუთარ მომავალს ეხმარება, ამით საკუთარი ქვეყნის მომავალს ეხმარება. ამის განცდა რაღაც ნაწილს აქვს საბედნიეროდ,
უმადურობა იქნება რომ ჩვენ თქვათ ეს ყველაფერი არ არის და კიდევ ერთხელ გეუბნებით ის 4 კუთხედიც რომელზეც მე გესაუბრე და არა მარტო კერძო ბიზნესის დიდი დაფინანსებით კეთდება ეს არ არის ბუნებრივია პატარა ფული მაგრამ მეორე მხრივ ჩვენი შემთხვევები ვართ შემთხვევებს რომლებშიც წარუმატებლები აღმოჩნდით დარწმუნების თვალსაზრისით და ეს ჩვეულებრივი ამბავი მგონია პროცესი მგონია მაშინაც იქნებოდნენ ბიზნესმენები რომლებმაც ალბათ უარი თქვეს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დახმარებას განსაკუთრებით გვიჭირს ჩვენ გვაქვს მოძრაობა ეკვილიბრიუმი რომელიც გულისხმობს აი სოფელში ბიბლიოთეკების აღდგენას და განახლებას და სამწუხაროდ განსაკუთრებით გვიჭირს რეგიონში ბიზნესების დარწმუნება თან იქ ჩვენ გვჭირდება ხო ძალიან ცოტა არავინ არ აქვს საკითხიდან წარმომავლობა თუ რა 500 ლარი 600 ლარი რო კომპიუტერი ხო ადგილობრივი სტატმონებაც გვიჭირს 500-600 ლარის იმაზე არის საუბარი რომ აი კომპიუტერი ვიყიდოთ რაღაცა 5 წიგნი ახალი შეუძინოთ და აი ეკვილიბრიუმის ფარგლებში ვცდილობთ, მაგრამ ყველაზე ნაკლებად ეს გამოგვდის. იმიტომ რომ ყველას უნდა რომ აი თუ რამეს შენაწირს გააკეთებს, იყოს თქვა ცენტრალურ ბიბლიოთეკაში და ჩანდეს ესე. ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ყველაფერში. კაპიტანოსთან ძალიან მოკლედ და უნდა დავასრულო. აი ხა ის რაც გიორგი თქვა რა სოფლიდან და ეს აქ ხა ნუ ეს ამოუწურავი თემაა წერა-კითხვა ისეთი რომ ამას 1 და 2 გადაცემა და ნუ ულევის სასაუბროა მაგრამ რა მინდა ვთქვა რომ აქ იყვნენ ადამიანები ზოგი უცნობი სახელი და გვარების ხა არ ჩამოთვლი ყველა ზოგი ნაცნობი რომლებსაც უმაღლესი სასწავლებელი ჰქონდა დამთავრებული მოსკოვში პეტერბურგში ტარტუში მაშინ მოგეხსენებათ ტარტუს უნივერსიტეტი ძალიან სერიოზული უნივერსიტეტი ძალიან სერიოზული იყო კი იმ დროს ნუ აი ევროპის უნივერსიტეტი, ავსტრია, საფრანგეთი და საკმაოდ წარმატებულად. დამთავრების შემდეგ შეთავაზება რომ დაარჩით სამეცნიერო სამუშაოები იქვე გააგრძე. აი ეს ევროპა და ესეთი მაღალი დონის უნივერსიტეტი დამთავრებული ქართველები ბრუნდებოდნენ საქართველოში და აი ორკლასიან და სამკლასიან სასწავლებლებში, რომელსაც სოფლებში ხსნიდა წერა-კითხვის საზოგადოება უანგაროდ ანაზღაურების გარეშე ხშირ შემთხვევაში მიდიოდნენ სოფლის მასწავლებლებად. ეს იყო ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, ესეთი ძალიან ბევრი შემთხვევა და ნუ ეს ხა როცა საჭირო იქნება ამის სახელი და გვარების თავიანთი რა დაამთავრეს, როგორ დაამთავრეს, ამის ესეც შეიძლება. რუსუდან სტუმროა გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკიდან სტუმრობდნენ. კაპიტან რუსუდანი გახლავთ მთავარი სპეციალისტი ეროვნული ბიბლიოთეკისა გიორგი კეკელიძეს ასევე ყველა იცნობთ. იგი გენერალური დირექტორია. მადლობა მათ. მე არ მინდა დღეს განვვრცო დამატებით თუ ჩვენ რა ფორმით და როგორ ჩავერთვებით კიდევ დამატებით თემებში, რაც ეროვნულ ბიბლიოთეკას უხარია, უკაცრავად უკავშირდება. თავარი ერთია რომ შეიძლება უხარია, მე მინდა რომ შესაბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გაგიხარდეს, იმიტომ რომ ყოველგვარ მოშეთქოში ავანგარდში გულშემატკივ ვარ სამ ყველაფრისა. ამას არაერთი ჩვენი ეთერი მიეძღვნება, ალბათ ეს არის თავარი და ჩვენ თანამონაწილეობას მივიღებთ ამ ყველაფერში, თუმცა არის კიდევ სხვა იდეები. ნახავთ დილა საქმიანია, საქმიანმა მაყურებელმაც ასევე ცხადია აი ესეთ მიმართულებებს უფრო აქტიურად უნდა მიაქციოს ყურადღება. რა და როგორ ცოტა მოგვიანებით ამაზე და სხვა დღეს. თანამედროვე განათლების საჭიროებებზე ვისაუბრებთ ამ შემთხვევაში უკვე მედიის ნაწილში ამა თუ იმ თემის ქვეყნის თქმედების პროპაგანდის ვიდეო манипуляციები იქნება კიდევ ერთი საკითხი რომელზეც ობიექტივში მოხდა ყველაზე აპრობირებული მეთოდი გახლავთ ეს მიმართულება იმ ადამიანების მიზანი კი რომლებიც დეზინფორმაციულ ვიდეოებს ამზადებენ და შემდგომ ინტერნეტ სივრცეში ავრცელებენ შეხედულებებისა თუ ცნობიერების შეცვლის იდეას წარმოადგენს. აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის ექსესის პროექტის ფარგლებში მედიის განვითარების ფონდის და საქმიანის ერთობლივ სიუჟეტით დღეს სწორედ ამ ვიდეო манипуляციების ფაქტების და ასევე ამ ვიდეოების ამოცნობის მეთოდებზე მოგიყვებით. ნახოთ ელენე ჩომახიძის, გიორგი დვალის, ედგარ ყაზახაშვილისა და მირიან ოსიფაშვილის რეპორტაჟი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. На референдум и находитесь с нами на нашем референдуме. ეს მარია ციპკოა, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში დონბასის ოლქის უკრაინისგან გამოყოფის შესახებ მოსკოვში ჩატარებულ რეფერენდუმზე დამკვირვებლად გვევლინება. თუმცა მედია საშუალებების მიერ სხვადასხვა დროს გავრცელებული ვიდეო კადრები ცხადყოფს, რომ ციპკო ამა თუ იმ განსხვავებულ ამპლუას თავისუფლად ირგებს და სხვადასხვა პროპაგანდისტულ აქტივობებშიც აქტიურადაა ჩართული. ეს კვლავ მარია ციპკოა.
რომელიც ამჯერად მარია ვიკინას სახელით ახალ წამებულთა და აღმსარებელთა ფონდის დირექტორად ასაღებს თავს და რუსეთში მორწმუნეთა ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ გვიყვება. ამ კადრებში ოდესელი მარია ციპკო ახალ როლს ირგებს და ამჯერად დონეცკელი იურისტის სახელით ესაუბრება ჟურნალისტს. ის უკრაინელი სამხედროების მიერ კრამატორსკში ჩადენილ დანაშაულებებზე საუბრობს. ციპკოს მსგავსი დაქირავებული მოწმეებისა და ამა თუ იმ ცრუ ისტორიების გაშუქება რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი აპრობირებული მეთოდია. ვიდეო манипуляციების მეშვეობით დეზინფორმატორები ცდილობენ ვიდეოში რეალური ადამიანების ჩვენებით არარეალური ისტორიების შეთხზან და ფაქტები უარყოფითი რაკურსით დაგვანახონ. ვიდეო манипуляციების საკითხი საკმაოდ პრობლემატურია დღესდღეობით. ადამიანები, რომლებიც სხვადასხვაგვარ პროპაგანდისტულ ვიდეოებს ამზადებენ, ძალიან ბევრ რამეს ითვალისწინებენ. როგორ დაამზადონ ვიდეო, ისე რომ თვალშისაცემი იყოს პირველ რიგში დამავდროულად დამაჯერებელი, ესე თუ ის ხელოვნურად შეთხზული ამბავი, ასევე როგორ აიძულონ ადამიანები, რომ თუნდაც news feed-ში ვიდეოს გამოჩენის შემთხვევაში დააკლიკონ და გახსნან ვიდეო და ასე შემდეგ. ასეთი ადამიანები ფაქტობრივად ყველა იმ უნარს ფლობენ, რაც ბოლო 50 წლის განმავლობაში ტელევიზიასა და ჟურნალისტიკაში გარკვეულმა ადამიანებმა დავაგროვეთ. მათ ზუსტად იციან ვიდეო უნდა იყოს 2 წუთი თუ 10, რა საკვანძო სიტყვები უნდა იყოს გამოყენებული headline-ა და ასე შემდეგ. ვიდეო манипуляციების მეშვეობით პროპაგანდისტების მიზანია დამაჯერებელი გახადონ ესა თუ ის ცრუ ინფორმაცია და ასეთი გზებით მიიღონ უფრო მასშტაბური და მკვეთრი შედეგი. საბოლოოდ შეცვალონ ჩვენი შეხედულებები და დამოკიდებულება თუნდაც კონკრეტული პოლიტიკური მოვლენების მიმართ, ანუ დაგვაჯერონ ან პირიქით გადაგვარწმუნონ ამა თუ იმ საკითხის სინამდვილეში. რეპუტაცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც შეიძლება დაზიანდეს და შეილახოს ვიდეო манипуляციების მეშვეობით. ალბათ ძალიან კარგი ნებისყოფა და გონიერებაა საჭირო იმისთვის, რომ საბოლოოდ არ მოექცე მრავალჯერ ნანახ ვიდეოში მოთხრობილი ისტორიის ზეგავლენის ქვეშ. პროპაგანდისგან თავის დასაცავად უპირველეს ყოვლისა უნდა შეძლოთ სანდო და დეზინფორმაციის წყაროების ერთმანეთისგან გამიჯვნა, რაშიც ყალბი ინფორმაციის გამავრცელებელი საიტების მახასიათებლების ცოდნაც დაგეხმარებათ. ფოტოს გადამოწმებასთან შედარებით, ვიდეოს გადამოწმება შედარებით უფრო რთულია, იმიტომ რომ რაღაც ერთი, ასე ვთქვათ, პროგრამა, სადაც შევძლებთ, რომ ვიდეო ავტორითოდ და პასუხი მოგცოს, ვთქვათ, манипуляციურია, დამონტაჟებულია თუ არა, ესეთი რამ არ არსებობს და გვჭირდება რამდენიმე ნაბიჯი ეტაპობრივად, რომ იმ შედეგამდე მივიდეთ, რომ დავადგინოთ ესა თუ ის ვიდეო გამოიყენება მიზანმიმართულად პროპაგანდის გასავრცელებლად თუ არა. ვიდეო манипуляციების გადამოწმების რამდენიმე ხერხი არსებობს. ნაბიჯი პირველი. შეადარეთ ერთმანეთს YouTube-ზე ვიდეოს გამოქვეყნებისა და ატვირთვის დრო. ამისათვის შეგიძლიათ გამოიყენოთ Amnesty International-ის პროგრამა YouTube Data Viewer-ი. შესაბამის ველში YouTube-ის ლინკის განთავსებით პროგრამა მოგაწვდით ინფორმაციას ვიდეოს ატვირთვის დაწყების დროის შესახებ. ნაბიჯი მეორე. შეისწავლეთ იმ ადამიანის პროფილი, ვინც ეს ვიდეო ატვირთა. დააჭირეთ ვიდეოს ამტვირთველის სახელს და დაათვალიერეთ რა ტიპის ჩანაწერები იძებნება. ამით თქვენ დაადგენთ თუ რომელ კონკრეტულ თემებზე კონცენტრირდება თქვენთვის საინტერესო წყარო. პროფილის შესწავლის საილუსტრაციოდ შეგვიძლია 2016 წლის 14 სექტემბერს ნიკა გვარამიასა და პაატა ბურჭულაძის შორის YouTube-ზე ატვირთული ფარული ჩანაწერი გამოვიყენოთ. მოცემული ჩანაწერი YouTube-ზე რუსულენოვანი ვებგვერდის Creative Georgia News-ის სახელით არის ატვირთული. მის YouTube არხზე მხოლოდ 3 ჩანაწერი იძებნება. Creative Georgia News-ის ვებგვერდზე დეკლარირებულ მისიაში მანამდე ვიდრე ეს გვერდი გაუქმდებოდა აღნიშნული იყო, რომ ის რუსეთსა და SNG-ში მომუშავე ჟურნალისტთა ჯგუფის ინიციატივით არის შექმნილი და იმ ადამიანებისთვის არის განკუთვნილი, ვისთვისაც სულ ერთი არ არის საქართველოში მიმდინარე პროცესები. ნაბიჯი მესამე. გადაამოწმეთ ატვირთული ვიდეოს შინაარსი. ანუ ყურადღება გაამახვილეთ ისეთ დეტალებზე, როგორებიცაა ქუჩის დასახელება, ხეების განლაგება, მანქანების სანომრე ნიშნები და კიდევ მრავალი სხვა დეტალი. შერჩეულ ობიექტზე დაკვირვება და ამ ადგილის გადამოწმება სატელიტიდან გადაღებულ ფოტოებზეცაა შესაძლებელი. ინტერნეტში არსებობს რამდენიმე სასარგებლო რესურსი, რომლებიც ადგილის გადამოწმებაში დაგეხმარებათ, მაგალითად როგორიცაა Google Maps. ეცადეთ, რომ ამ პროგრამებში მოცემულ ობიექტებს შეხედოთ იმ კუთხიდან რა რაკურსითაც ვიდეოშია გადაღებული. ნაბიჯი მეოთხე. დაადგინეთ ვიდეოში მონაწილე პირების რეალური ვინაობა. ამისათვის ვიდეოდან მოჭერით მონაწილე პირების შესაბამისი კადრები და გამოიყენეთ Google-ის ფოტოების საძიებო სისტემა. იდენტიფიცირების ამ კონკრეტული მეთოდის ვიზუალიზაციისათვის იდეალური მაგალითია 2014 წლის 15 მარტს Russia Today-ის ეთერში გასული სიუჟეტი, რომლის მიხედვითაც
თითქოს ებრაელი ხალხი უკრაინის მთავრობის ანტისემიტიზმის გამო კიევს ტოვებს. ფაქტის დრამატიზირებისათვის ჟურნალისტმა ის კადრი საჩვენა თუ როგორ ალაგებს ნიფთებს რაბი მიჰაილ კაპუსტინი და ამბობს, რომ ის მოსალოდნელი საფრთხის გამო ვალდებულია გაიქცეს. გადამოწმების შედეგად დადგინდა, რომ კაპუსტინი არა კიევიდან, არამედ რუსეთის მიერ ოკუპირებული სიმფეროპოლიდან გარბის, ხოლო კადრებში ნაჩვენები ფობიური წარწერა სიმფეროპოლის სინაგოგაზე გაკეთდა. ვიდეოების გამოყენება განსაკუთრებით გაძლიერდა უკრაინის მოვლენების პარალელურად და მეთოდები იყო, რომ თქვათ იყენებდნენ რეალურ პერსონაჟებს, იყენებდნენ რეალურ კადრებს, თუმცა ცვლიდნენ მათ ვინაობას, მათ სახელებს, ადგილმდებარეობების დასახელებებს და შემდეგ უკვე მაყურებლისთვის ძალიან რთული იყო რეალური ინფორმაციის, ყალბი ინფორმაციისგან გარჩევა. გლობალურად ვიდეო მანიპულაციების ეფექტი ძალიან დიდია, რადგან ასეთი ვიდეოების ავტორებმა ყოველთვის იციან ვიდეო მანიპულაციის ანბანი და მათი ქმედებები 99%-იან შედეგზეა გათვლილი. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი ვიცოდეთ ზეგავლენის პრევენციის ტექნიკური მეთოდები და თავად მივხვდეთ, სად არის წყალგამყოფი სიმართლესა და დეზინფორმაციას შორის. ვიდეო მანიპულაციებზე მათ გავლენაზე ინსტრუმენტებზე შესაბამისად საფრთხეებზე ვისაუბრებთ გიორგი მელაძესთან ილიას უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორს მასპინძლობ საქმიანი დილაში. მოგესალმებით. მადლობა იმის რომ ხართ დილა ადრიან ჩვენთან ერთად და იწყებთ დღეს საქმიანად. რეალურად საფრთხე ეს არ არის მხოლოდ არასწორი ინფორმაციის გავრცელება, სერიოზული პროპაგანდის ნაწილია და შეიძლება ითქვას რომ კიბერომის ნაწილი, რომელიც მათ შორის საქართველოს გარკვეულწილად ჰქონდა 2008-ში. აი ამ ყველაფრის რეგულირების მიმართულებები სადამდე მიდის და შესაძლებელია თუ არა და მეორე მხრივ ქმნის თუ არა რეგულირების მცდელობა საფრთხეს, რომ ისეთი ამბები იყოს უკვე რეგულირებაში მოქცეული, რომელიც ეს სიტყვის თავისუფლების ნაწილია. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ თემის მიმართ ინტერესი არასდროს ცხრება ხოლმე და ძალიან საინტერესო თემაა ჩემი აზრით. გამოხატვის თავისუფლება ის ადგილია, რომელიც ჩვენში ტესტავს მზაობას თავისუფლებისთვის. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რა შეიძლება დავარეგულიროთ, შეიძლება მივიდეთ ავტორიტარიზმამდე, იმიტომ რომ მე მაგალითად აი აგრესიულად არ მომწონს, როდესაც ესეთ პროპაგანდას ვუყურებ ხოლმე და ვცნობ აი მაგალითად ჯვარზე გაკრული ბავშვის ისტორია, რომელსაც აწამებდნენ უკრაინელი ჯარისკაცები და ეს იყო ისტორია, რომელიც ადამიანებზე მიეწოდებოდათ ძალიან დიდ ესე იგი ეთერებს უთმობდნენ ამ ყველაფერს. იქ იყო რეალურად ატირებული ქალი, რომელიც ყვებოდა როგორ ნახა ამ ბავშვს ჯვარზე როგორ აკრავდნენ და მე როცა აღმოჩნდა რომ ყველაფერი ტყუილია. ეს ქალი არის კგბ-ს აგენტი, რომელსაც 6 ესეთი თეატრი აქვს დადგმული პუტინის ესე იგი თანმხლებ წრეშია, რომელიც ხან მეთევზეს როლშია, ხან თეატრის მსახიობის და ხან ეს ბავშვის ჩემს წრე არის როგორ გააკრეს ჯვარზე და ეს გამოავლინა რამ თავისუფალმა მედიამ, რომელმაც შეძლო ამ დაკვირვება სხვადასხვა ტიპის ინფორმაციაზე 7 თვის განმავლობაში და აღმოჩნდა რომ ყველგან ეს ქალი ხან ტიროდა, ხან იცინოდა, ხან ხტუნაობდა და ხან თევზს იჭერდა. ესე იგი რა ვქნათ? თუ ესე პრაგმატულად მეუდგებით, ახლა იმა რომ აღმოაჩინა ერთია, მაგრამ იმისგან მიღებული ზარალი ძალიან დიდია, ვიდრე იმა რომ აღმოაჩინა. ძალიან დიდი ზიანი. ამის პრევენცია არ შეიძლება? ხო, აი ზუსტად ეს არის პრობლემა და ამიტომ მოყევი ეს ისტორია, რომ პრევენცია როგორ შეიძლება რომ მოვახდინოთ ამ ყველაფრის და ვინ უნდა მოახდინოს ამ ყველაფრის პრევენცია. სამართალთან როცა გვაქვს საქმე, პირველ რიგში სახელმწიფოზე იწყებს ხოლმე ადამიანი ფიქრს, ხო, ესე იგი სახელმწიფომ რა შეიძლება გააკეთოს და შეიძლება ძალიან საშიში შედეგებამდე მივიდეთ, თუ გადავწყვეტ ყავდეს ესეთი მედია ცენზორი სახელმწიფო, რომელიც დაიწყებს ინფორმაციის გადამოწმებას, რა მართალია და რა ტყუილი და თავის როლს აქ დაინახავს. თუ ეს სახელმწიფო არ იქნება, მაშინ ვინ უნდა გააკეთოს? მედიამ? კი ბატონო, მედია საშუალებებით ცდილობენ ეს აკეთოს, მაგრამ რა ვქნათ, როდესაც მედია პირდაპირ არის ტყუილზე მომართული, როდესაც უპასუხისმგებლო კი არა, პირდაპირ მომართულია. სახელმწიფოსგან იღებს ფულს იმისთვის, რომ ეს აკეთოს. მაგალითად, სპუტნიკი, მაგალითად, არტი, რაღაცა ეს რუსული, ესე იგი Russia Today, მაგალითად, ზვიზდა, რომელიც რუსული თავდაცვის სამინისტროსგან პირდაპირ დაფინანსებულია, ხო და რა უყოთ ამ ხალხს? მე მგონი დღეს ეფექტური მექანიზმი ერთ-ერთი რაც მოძებნა ცივილიზებულმა სამყარომ ის არის რომ ამ ხალხს უბრალოდ არც აღარ უშვებენ.
მათ აღარ აძლევენ აკრედიტაციებს, მათ არ აძლევენ კადრების აღების შესაძლებლობას, რომლითაც მე მანიპულირებს ეს ხალხი. ანუ მათ აიძულებენ სრულ სიცრუეში გადასვლას და არა ნაწილობრივ სიცრუეში ოპერირებას რა. მაგალითად, თქვენ თუ მათ დღეს თქვენ სტუდიაში შემოუშვებთ, ისინი აიღებენ ამ კადრებს, შეგვიცვლიან ჩვენ ტექსტებს და გავუშვებენ რაც ნეთ, მაგრამ თუ თქვენ არ შემოუშვებთ თქვენ სტუდიაში, მაშინ მათ მოუწევთ ქუჩიდან აკეთონეს და მაშინ ის გამოჩნდება რამდენად არასანდოა. ასე რომ მათ დღეს აღარ უშვებენ უბრალოდ სადღაც რაღაც ადგილებში. ეს არის ერთი მეთოდი, როგორც შეიძლება ამას ებრძოლო, მაგრამ რატო დავიწყოთ თვითმმართველობით? თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა რამდენად მზად ვართ მივიღოთ ეგრეთ წოდებული ჯანკი, თუ ცადოთ და ესე იგი რაღაც ხარისხიანი ინფორმაციით გავინათლოთ ჩვენი თავი, ხო? კი, მაგრამ ამ მედია ბაზარზე ხარისხობრივად მაღალი ინფორმაციის ინფლაციაც არ შეინიშნება, ხო? ანუ ძალიან ძნელია ხა ჩვენ როცა საუბრობთ ხოლმე მედიაზე, ყოველთვის ხშირად მიდის საუბარი მედიის თავისუფლების თვალსაზრისით და ჩემთვის თავისუფლება პასუხისმგებლობის გარეშე არ არსებობს და აი დისკუსიის დროს ეს ნაწილი რჩებათ, პასუხისმგებლობის ნაწილი. ამ თვალსაზრისით პასუხისმგებლობას ვერავის ვერ დაავალდებულებ, რომ არ ითამაშოს განმარტო fake news-ებზეა საუბარი, არ ითამაშოს ადამიანის პირველყოფილ ინსტინქტებზე, რეიტინგისთვის სიტყვაზე, ხო? აი, მსგავსი პრობლემების ადრესაცია როგორ შეიძლება, რა ეფექტური საზოგადოებრივი მექანიზმი შეიძლება შევიმუშაოთ? მაყურებლები, მე ვთქვი, ჩვენ ახლა აქვს ვივართ, მაგრამ პირველ რიგში მაყურებლები ვართ, რომ ანუ რამე ეფექტური მოდელი თუ არსებობს. ინსტიტუციური მექანიზმი ჩამოაყალიბა ამის ეს ჯონ სტიუარტ მილმა, რომელმაც თავის ტექსტში თავისუფლების შესახებ გითხრა, რომ თუ გვაქვს ბევრი იდეა, ადამიანს ექნება მეტი არჩევანი. ანუ ამ იდეას მე მოსამართლე ხომს ეძახის იდეათა თავისუფალი ბაზრის თეორიას. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ეთერში ხართ და თქვენი კონკურენტი კიდე 15 ტელევიზია. და ამ ესე იგი პალიტრაში მე ვადევნებ თვალყურს და რომელიც უფრო მეტად მოდის ჩემთან ახლოს, იმას მე უპირატესობას ვანიჭებ. რასაც მე ბაზარი თავის შედეგებს ესე იგი მიაყოლებს, ხო? ზოგს მეტი შემოსავალი ექნება და ზოგს ნაკლები. ანუ აი ეს იდეათა თავისუფალი ბაზარი შეიძლება ვთქვათ, რომ არის მე მგონი ერთ-ერთი და ერთ-ერთი ეფექტური გზა, აი ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, სკანდალზე ორიენტირებული თუ სერიოზული მედიის რაღაცნაირად ერთმანეთისგან გამიჯვნისგან, ხო? ეს არ ნიშნავს, რომ სკანდალზე ორიენტირებული მედია ბაზრიდან გავა, ნამდვილად არ გავა, მაგრამ სხვა ნიშას დაიკავებს, ადამიანები გაერთობიან და პრობლემა როდის იწყება, იცით, პრობლემა იწყება, როდესაც ადამიანები მედიით უფრო მეტად ერთობიან, ვიდრე სხვა რამე ფუნქციას ანიჭებენ მას. აი ეს უკვე მედიას ნამდვილად აგდებს აი ამ გასართობ ნიშაში. როცა ბაზრის მოთხოვნებია მხოლოდ გარემო პირობებია ეს ერთი ნაწილია, თუმცა არსებობს სხვა რეალობა, როცა ბაზარს მიღმა მარეგულირებელი სხვა გარემოებები ან სხვა ადამიანები ხდებიან. სტრასბურგის სასამართლოს იმ პრეცედენტებზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც ქართულ მედიაში არსებულ პრაქტიკას უკავშირდება. ერთ-ერთი ბოლო იყო რუსთავიორის საქმე, როდესაც შეჩერდა აღსრულების ის ეტაპი, როდესაც უკვე უნდა შეცვლილიყო ხელმძღვანელობა. 2007 წლიდან დღემდე პრინციპში რამდენიმე სასამართლო საქმის განხილვა მოხდა სტრასბურგში. აი ეს ეტაპები რომ განვიხილოთ, რა ეტაპები გავიარეთ და რა იყო ბოლო кейსის პრინციპში წინაპირობა და შედეგი. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს ძალიან საინტერესო საქმეა და საქართველოში ამ საქმესთან დაკავშირებით ბევრმა ესე იგი სტრასბურგის სასამართლოს ბრალიც კი დასდო საკუთარი პრაქტიკის წინააღმდეგ წასვლაში. ხო, ანუ მე მგონი ძალიან საინტერესოა მართლა სტრასბურგის სასამართლოს თუ ვაკვირდებით მისი როლი გავიგოთ კარგად ამ საზოგადოებაში, რისთვის არსებობს ეს სასამართლო, ხო? ტრადიცია ამ სასამართლოს შექმნის იყო, ასე ვთქვათ, ესეთი სუბსიდიურობის პრინციპი ერთ-ერთი, რომელიც ამ ტრადიციაში ჩაიდო. ტრადიცია იყო, რომ ის ყოფილიყო გარე სასამართლო, ანუ გააზრება ამის ასეთი იყო, რომ ის გარეთ უნდა იყოს და სახელმწიფოს უნდა რაღაცნაირად გარედან აკონტროლებდეს. აქვე არის იდეა, რომელიც ესეთი კვადრეჯისიმო, ანუ მე მგონი ესეთი ენციკლიკა არის პაპი პიუს მე-11-ის, რომელიც სუბსიდიურობის პრინციპს ამბობს, ანუ რაც შეიძლება გაკეთდეს ადგილზე, ის არ უნდა გაკეთდეს სხვაგან, რაც შეუძლია რომ ადამიანს გააკეთოს თვითონ ის არავინ არ უნდა წაართვას მას. აი ეს იდეა, ესე იგი ამ სასამართლოს მიღმა ხდება ერთ-ერთი მთავარი იდეა, ანუ მოდი სახელმწიფოებმა გააკეთონ და მერე სასამართლო. მაგრამ ეს არის
60 წლის წინ. მას შემდეგ დრო გადის და სასამართლო ამბობს, რომ მე არ ვარ იმისთვის, რომ თეორიული და ილუზორიული უფლებები დავიცვა, ესეთი ერი არის ესეთი საქმე ირლანდიის წინააღმდეგ, სადაც სასამართლო პირდაპირ ამბობს, რომ ის რეალური უფლებების დასაცავად არის შექმნილი. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ის ძალიან დიდ დროს ვერ დაუთმობს სახელმწიფოებს რაღაც საქმეებზე იმუშაონ და შეიძლება ჩაერიოს და რაღაც თავისი ძალიან ესე იგი შეუცვალოს სახელმწიფოს მიმართულება. აი ამ ბრძოლაში ვართ დღეს. ძირითადი არგუმენტები იყო, რომ ადამიანის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით მედიის და სახელმწიფოს დავა ამ შემთხვევაში უბრალოდ ორი კერძო სუბიექტის დავა ამ შემთხვევაში არ ერგებოდა სწორედ იმ პრინციპებს, რომელიც სტრასბურგის მხრიდან იყო აქამდე უმთავრეს პრინციპებად დასახელებული. აი პრინციპებს ახლა რო გეუბნებით, ამაზე ამბობდნენ. ეს პრინციპი არის სუბსიდიურობის პრინციპი, რომელიც ამბობს, რომ ადამიანმა ჯერ თავის სახელმწიფოსთან უნდა ამოწუროს, ესე იგი, შესაძლებლობები და ამის მერე უნდა წავიდეს ის და ეძებოს სტრასბურგში გამოსავალი. ჩვენთან რა მოხდა? ჩვენთან ამოწურვის სტადიები გასრულდა, მაგრამ აღსრულება არ იყო დამდგარი და აი ეს ჩაითვალა კრიტიკოსთა მხრიდან ამოწურვის პრინციპის დარღვევად. რომ აღსრულება არ არის დამდგარი. მაშინ როდესაც სტრასბურგის ერის საქმე იმიტომ ვახსენე, რომ თუ აღსრულება დადგება ესეთი ტიპის საქმეებზე, მაშინ უფლებათა დაცვა უკვე ფიქტიური ხასიათის არის და არა რეალურის, რადგან რეალურად შენ უკვე შეგეცვლება აქ ვითარება, რის გამოც იბრძოდი, ხო? ანუ შინაარს გამოცლილი იქნება ყველა შემდგომი დავა სტრასბურგის სასამართლოში. ჩემი აზრით, სტრასბურგის სასამართლო მართლა გააკეთა რაღაცა ახალი, ძალიან მნიშვნელოვანი ეს ისტორიულია სტრასბურგის სასამართლოსთვისვე, მაგრამ ეს არ არის მისი პრინციპებიდან გადახვევა. ეს არის სწორედ მისი პრინციპების დაცვის გზა. მე არ მგონია ახლა ჩვენ სტრასბურგის სასამართლოზე როცა ვლაპარაკობთ, ევროპულ სივრცეზე ვლაპარაკობთ. ევროპულ სივრცეში ასეთი ტიპის დავა, ესეთი ტიპის სკანდალური დავა კერძო მედიასა და სახელმწიფოს, ღიად სახელმწიფოს შორის, რა ვიცი, თქვენ თუ გახსენდებათ, მე არ მახსენდება ბოლო 10 წლის ესე მანძილზე თუ არ ვლაპარაკობ, ანუ რუსეთზე თუ არ ვლაპარაკობ, საიდანაც იქ არ წასულა საქმე. ქართულ სასამართლოში მხარეთ სახელმწიფო არ იყო, ხო? ჩვენ საქმეში სახელმწიფო არ იყო პირდაპირ მხარეთ მითითებული, ეს იყო ძალიან საინტერესო, მაგრამ საგარეო საქმეთა მინისტრის ჩასვლა, ესე იგი თვითონ სასამართლოში შეხვედრაზეც ესეც ძალიან საინტერესო მომენტი იყო და ეს არ არის ერთი რაც ამ მხარის როლს აფიქსირებს და მის მნიშვნელობას, მონაწილეობას, არამედ მთელი მანამდე არსებული პროცესი სახელმწიფოს მოღვაწეების მხრიდან გამოთქმული მოსაზრებები, ესე იგი და სასამართლოს მიერ გაკეთებული ინტერპრეტაცია სხვადასხვა ნორმების, რომელსაც საქართველოში არც ერთი სამართლისმცოდნე არ დაეთანხმა. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ მოსამართლემ რაღაც ახალი სამართალი შექმნა, რის წინააღმდეგ მე პირადად არ ვარ. მე ვემხრობი სასამართლომ წაიკითხოს კანონი, გაანავითაროს ის და მოარგოს რეალობას, მაგრამ აქ აღმოჩნდა, რომ მან არა რეალობას მოარგო და არა სამართლიანობის იდეიდან გამომდინარე იმსჯელა, არამედ ერთი კერძო ინტერესის სასარგებლო. შეცვალა თუ არა საქართველოსა და სტრასბურგის სტატისტიკა საქმეების განხილვის? სტატისტიკა არ მგონია ეს ერთ საქმეს შეეცვალა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ინტერესს ამ სასამართლოს მიმართ გაზრდის. როგორც მინიმუმ. კი, რაც ხო, ანუ ჩვენ ახლა მე არ ვიცი მართალი გითხრათ მოგატყუებთ, რომ ვიცოდე რამდენი საქმე შედის ახლა წლიურად, მაგრამ მე მგონი ძალიან ბევრი არა, გაცილებით მეტი თუ არ ვწდები წინამთავრობას ქონდა საქმეები, მაგრამ ნუ ნახოთ ესეთი ტიპის ესე იგი გადაწყვეტილება კარს ხსნის. გიორგი მელაძე, ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, მადლობა მას. სტუმრობაში. სტუმრობისთვის საქმიან დილაში. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე. შემოსავლების დრო არის TV პირველზე, ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102 და FM 93 და 5. დაგვალოდეთ სულ მალე ექსპორტ ჯორჯიას PR მენეჯერი ეკა ტალახაძე იქნება ჩვენთან ერთად დროებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. 2017 წლის 16 და 19 მაისის ჩათვლით საგამოფენო ცენტრი Build Expo 2017-ს უმასპინძლებს. ამ ღონისძიების საფუძველი ჩაყრილი არის სამშენებლო გამოფენის მესამე ათწლეულში. გამოფენა წარმოადგენს რეგიონის უმსხვილეს ინდუსტრიულ ღონისძიებას, რომელიც წლიდან წლამდე ზრდის მონაწილეების და პროფესიონალი დამთვალიერებლების რიცხვს. ჩამონათვალი თქვენ თვითონ დაგერწმუნებთ თამაში. 22-ე სამშენებლო გამოფენაზე კი მონაწილე კომპანიები სრულად მოიცავენ სამშენებლო ინდუსტრიის ყველა მიმართულებას.
მიმართულებას. არც ეს ჯამონათვალია მცირე და ამისთვის ეკა ტალახაძე, გამოფენების ცენტრ ექსპო ჯორჯიას PR მენეჯერი, ახლა დაგვეხმარება. ჯერ ქვეყნები მაინტერესებს, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი იყო და შთამბეჭდავე პრინციპში ამ გამოფენაში მონაწილე ქვეყნების ჩამონათვალი და შეიძლება ითქვას, რომ ცოტა უცნაურს მომაჩვენა, რომ ამ სამშენებლო ნაწილში თან ამდენი ქვეყნიდან ამდენი მასალის წარმოქმნა და ასეთი მასშტაბის არ არის მარტივი და ნამდვილად დიდი გამოწვევა არის. ვის მასპინძლობთ და რას წარმოადგენს ეს გამოფენა? მოგესალმებით, ანა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს, რამდენადაც ვიცი და სიმართლე გითხრათ, ვიდრე კონკრეტულად ამ კითხვაზე გაგცემდეთ პასუხს, ერთგვარად თქვენმა წინა სტუმრებმა ასე ხდება, როდესაც მე ამ სტუდიაში სტუმრად მოვდივარ, ისეთი საინტერესო ბიძგს მაძლევენ ხოლმე სტუმრები თქვენს სტუდიაში. მანამდე ამ შემთხვევაში ეროვნული ბიბლიოთეკის წარმომადგენლები მყავს მხედველობაში. თქვენ თუნებას მომცემთ და მე მგონი ჩვენი საეთერო დრო მოგცემს ამის საშუალებას 2 წუთი ცოტა ისტორიული ექსკურსი გავაკეთე ხა. თქვენ ნამდვილად შესაძლოა გაგიკვირდეთ როგორ შეიძლება საგანმანათლებლო ნაწილი დავუკავშირო კონკრეტულად ესეთ მასშტაბურ ღონისძიებას, რასაც მშენებლობისა და ინტერიერის გამოფენა ქვია და თანაც საერთაშორისო და თანაც 22, მაგრამ წელს ზუსტად 95 წელი სრულდება. ეს ინფორმაცია მეც რამდენიმე დღის წინ გადავამოწმე, ზუსტად 1922 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეიქმნა პოლიტექნიკური ფაკულტეტი, თურმე სადაც მიმართულება იყო სამშენებლო, ერთ-ერთი მიმართულება გახდა სამშენებლო და სამი სპეციალობით ამზადებდნენ იქ ადამიანებს, ეს იყო ხუროთმოძღვრება, ეს იყო საგზაო და ეს იყო ჰიდროტექნიკური მშენებლობა. ეხლა რაში მჭირდება მე ეს ერთგვარად დღევანდელ დღემდე მოსასვლელად. პერიოდულად მართალია სულ რაღაც 10 ინჟინერი გამოუშვა თურმე 6 წლის შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, მაგრამ რა თქმა უნდა მაშინ სპეციალისტები საქართველოში არ იყვნენ და იწვევდნენ ან უცხოეთიდან, ან რუსეთიდან და მე როგორც უნივერსიტეტელს ნამდვილად მიამაყება, რომ ისეთი კორიფეები, როგორიც ივანე ჯავახიშვილი გახდათ, როგორიც ვუკოლბერიძე გახდა, გიორგი ნიკოლაძე იდგნენ აი ამ თავისუფლად შეიძლება ითქვას სამშენებლო ინდუსტრიის სათავეებთან. აი გიორგი და თქვენმა სტუმრებმა მიბიძგეს ახლა ერთგვარად აი ესეთი საგანმანათლებლო ექსკურსი. დასაწყისისთვის ისტორია შთამბეჭდავი არის და არანაკლებ შთამბეჭდავი არის ის გაგრძელებები, რომელიც ამ თემას გაგრძელება მერე პირდაპირ უკავშირდება ექსპო ჯორჯიას და რატომ 1958 წელს იყო სწორედ რომ ესეთი რამდენიმე სახელდახელო პავილიონი მოეწყო პირველი ინდუსტრიული გამოფენისათვის თბილისში. შემდეგ 61 წელს გასული საუკუნის 1961 წელს ზუსტად ის 11 პავილიონი, რომელსაც ახლა ჩვენ ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე ხვდებით, რა თქმა უნდა არა ასეთი ინფრასტრუქტურული დახვეწილობით, როგორც ჩვენ დღეს ვხედავთ, მაგრამ ზუსტად ასეთი სახე მიიღო ამ გამოფენის ტერიტორიამ. ეხლა რატომ არის ეს საყურადღებო? ეს არა მხოლოდ ადგილობრივი წარმოების წარმოსაჩენად იყო საინტერესო იმ პერიოდში. საბჭოეთშიც კი საერთაშორისო გამოფენებს მასპინძლობდა ექსპო ჯორჯია. თქვენ ბრძანეთ, რომ ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელიაო, ამდენი ქვეყნის წარმომადგენელი და 21 ქვეყანას უმასპინძლობთ ამ შემთხვევაში და 200-მდე კომპანია თავისთავად წარმოგიდგენიათ როგორი მასშტაბია, თუმცა ექსპო ჯორჯია რეგიონში, ანუ კავკასიას გულისხმობს, სწორედ იმით არის საყურადღებო არეალი ბიზნესის და საქმიანი ურთიერთობებისთვის, რომ ნებისმიერ დამკვეთს, ნებისმიერ მსურველს მიმართულებების მიხედვით მოგეხსენებათ სხვადასხვა თემატური და დარგობრივი გამოფენების მასპინძელია ექსპო ჯორჯია, ნებისმიერი ინტერესის მქონე საქმიან პარტნიორს აკმაყოფილებს როგორც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ისე უკვე აი ამ გამოცდილების საფუძველზე, რაც კონკრეტულად მშენებლობის საერთაშორისო ფესტივალმა უკვე 22 წლიანი გამოცდილებით მოიტანა ჩვენამდე. ქვეყნების ჩამოთვლა ნამდვილად შორს წაგვიყვანს, თუმცა ერთს აუცილებლად გეტყვით, რომ წელს საკმაოდ დიდი დოზით წარსდგა გამოფენაზე ორი დომინანტი ქვეყანა, ეს არის ინდოეთი და თურქეთი. მარტო ინდოეთი 38 კომპანიით არის წარმოდგენილი, თურქეთი 17, აქ არის ავსტრია, უნგრეთი, უკრაინა, რუსეთი, ირანი, როგორც აღმოსავლეთის ისე დასავლეთის ქვეყნები არ მინდა სრულად ჩამოთვალო. და მიმართულებები არის ძალიან ბევრი, რომელიც ამ ქვეყნების პრინციპში გამოფენებში იქნება მოხვედრილი, მათ შორის სამშენებლო მასალების ინფრასტრუქტურა, დიზაინი, სახურავი, გარესამუშავები, ძალიან ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული ერთი შეხედვით მიმართულება, რომელსაც სამშენებლო ინდუსტრია აერთიანებს. ვისთვის არის განკუთვნილი ეს გამოფენა, ვის უფრო მეტად აინტერესებს კომპანიებს, თვითონ ამ ინდუსტრიების წარმომადგენლებს და ჩვეულებრივ მომხმარებლებს, რომლებიცაც შესაძლოა იყოს საინტერესო სიახლეები მათ შორის ამ გამოფენაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთგვარად თუ გავითვალისწინებთ, რომ ცოტა ხნის წინ ვუმასპინძლეთ ტურიზმის გამოფენა
გამოფენას და ტურიზმის შედარებით ისეთი სფეროა, რომელიც ნებისმიერი ჩვენგანისთვის შესაძლოა გაცილებით საინტერესო იყოს, ვიდრე ამ შემთხვევაში მშენებლობა. რა თქმა უნდა, მშენებლობისა და ინტერიერის გამოფენა პირველ რიგში არის საქმიანი პარტნიორებისთვის განკუთვნილი გამოფენა და საკმაოდ მასშტაბური, კარგად მოგეხსენებათ უკვე. თუმცა ამ შემთხვევაში მე ვერ გამოვრიცხავდი, რომ ნებისმიერი ჩვენგანის ნებისმიერი მოქალაქის ინტერესიც ვიპოვოთ ამ გამოფენაში და როგორ. მათთვის ვინც უნდა ვისაც უნდა რომ თავად იყოს ჩართული უშუალოდ საკუთარი სახლის მშენებლობაში თუ მოწყობაში თუ დიზაინის შერჩევაში. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ეხა ინტერნეტი უკვე ნამდვილად გვაძლევს იმის საშუალებას, თუ კი საცხოვრებელი გარემოს, ან იმ გარემოს შეცვლა თავად გსურს, სადაც ხარ, ამის საშუალებას გვაძლევენ ის ონლაინ გაკვეთილები, რომელიც შესაძლოა ნახო და შესანიშნავად შეცვალო ეს ყველაფერი შენი ხელით, მაგრამ ამას ვერ გააკეთებ თუ არ არის ტექნოლოგიური და ტექნიკური წინსვლა, ხომ? ამ შემთხვევაში ამ ტიპის ინტერესის მქონე ადამიანებისთვის იქნება ეს გამოფენა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ აი ამ პროგრესის თვალნათლივ თვითმხილველები გავხდებით გამოფენის მსვლელობისას. თუმცა რაც შეეხება და განსაკუთრებულად მინდა ხაზგასმით აღნიშნო საქმიანი პარტნიორების და საქმიანი ურთიერთობების ნაწილი, იმიტომ რომ წელს ეს გამოფენა თითქმის ყველა მონაწილეს თავაზობს საქმიანი შეხვედრების გრაფიკს, წინასწარ მათი ინტერესების შესაბამისად ბუნებრივია კომპანიებმა თავად იციან, ვინ მონაწილეობს კონკრეტულად ამ გამოფენაში და წინასწარი დაგეგმილი გრაფიკის მიხედვით ისინი საქმიან გარემოში შეხვდებიან ერთმანეთს, რა შესაძლოა რომ რა თქმა უნდა ახალი პარტნიორული ურთიერთობების საფუძველი გახდეს. რაც იქნება იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც ექსპორტიორჯიას აქვს, საქართველოდან რომელი კომპანიები არის წარმოდგენილი, თუ შეგვიძლია რომ რამდენიმე საქართველოდან ვერ ჩამოგეთვლეთ, უბრალოდ რაოდენობას გეტყვით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ მინდა რომელიმე მათგანს უპირატესობა მივანიჭო და შესაბამისად განაწყენება გამოვიწიო. 71 ქართული კომპანია იქნება წარმოდგენილი და მათგან 8 არის ერთობლივი ქართულ-უცხოური კომპანია, ასე რომ ძალიან საინტერესო სანახაობა ნახველებს. აქაც როგორც თქვენ თავიდანვე აღნიშნეთ, მიმართულებები ნამდვილად არ არის შეზღუდული, ქართული კომპანიებიც ისევე როგორც უცხოური, როგორც ინტერიერის დიზაინია ძალიან საყურადღებო მიმართულება წელს, სამშენებლო, სარემონტო მომსახურება, მასალები, ტექნიკა, ტექნოლოგიები, აი ყველა მიმართულებით ქართული კომპანიები ძალიან სოლიდურად და წარმოსადეგად არიან წლევანდელ გამოფენაზე. წარმოიდგინეთ, ჩვენი საუბარი დეველოპერული რუბრიკით გაგრძელდება და დარწმუნებულია, რომ რუბრიკის ყოველკვირეული მაყურებლებისათვისაც საინტერესო იქნება ამ გამოფენაზე დასწრება. კიდევ რა შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს გამოფენის შესახებ, სანამ გამოფენის შესახებ ინფორმაციის ნაწილში აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ 4 დღეს გაგრძელდება, 16 მაისს დილის 11 საათზე გაიხსნება გამოფენა. თბილისის მერი დავით ნარმანია გახსნის მას. ყოველდღიური სამუშაო რეჟიმი გახლავთ 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე, თუმცა 19 მაისს გაცილებით მოკლე სამუშაო დღე გვექნება, 3 საათზე დასრულდება გამოფენა. აქვე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამოფენაზე დასწრება ფასიანია, თქვენ თუ კი ჩვენ Expo Georgia's Facebook გვერდს ეწევით და დარეგისტრირდებით, გამოფენაზე უფასოდ დასწრება შეძლებთ და ამდენად გელით ნამდვილად საინტერესო, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი სპეციფიკურია მაინც ამშენებლო გამოფენა, ნამდვილად საინტერესო დღეები გელით. თუმცა დარწმუნებული რომ ჩვენი მაყურებლების ნაწილისათვის იქნება ეს კარგი მასალა და ინფორმაცია იმისათვის, რომ მათ შესაბამისი ინტერესი დაიკმაყოფილონ. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით საქმიანი დილის სტუმარი. შეგახსენებთ, რომ Expo Georgia-ში ხვალიდან 19 მაისის ჩათვლით გაიხსნება საინტერესო გამოფენა, რომელიც მშენებლობის სექტორს უკავშირდება და ძალიან ბევრ სფეროს მოიცავს. აი, როგორ ამინჩი მოგიწევთ ამ გამოფენაზე მისასვლელად პრინციპში დედაქალაქის გადაკვეთა და როგორი ამინდი გველდება მომდევნო დღეების განმავლობაში, ამას უკვე ჩვენი ამინდის პროგნოზიდან შევიტყობთ და როგორც დაგიანოსეთ, დეველოპერული რუბრიკის დრო არის რეკლამის შემდეგ, იკა ქარდავა შემოგვიერთდება სტუმართან ერთად.
ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციამ წევრ კომპანიებთან და მთავრობის წარმომადგენლებთან მორიგი შეხვედრა რამდენიმე დღის წინ გამართა, რომელზეც მთავარი თემა საქართველოს ინფრასტრუქტურის პერსპექტივები და გამოწვევები გახდათ. ინფრასტრუქტურის მინისტრის განცხადებით 10 მილიარდ ლარამდე უახლოესი 3-4 წლის განმავლობაში სამშენებლო სექტორში დაიხარჯება. სამშენებლო სექტორის გამოწვევები იქნება ლიკა ქარდავას დღევანდელი რუბრიკის თემა. ჩვენ ამდენჯერმე მოგვიწია ამ მეტად საინტერესო თემის განხილვის გადადება, თუმცა დღეს სრული შემადგენლობით ვართ წარმოდგენილნი. მივესალმები ლიკას და მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენს პარტნიორად და თანამშრომლად. მივესალმები მაყურებელს, მივესალმები ჩემს სტუმარს ანას აბახტარაშვილს, რომელიც წარმოადგენს ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციას, მისი ხელმძღვანელია. როგორც შენ ისაუბრე გიორგი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ მშენებლობის სექტორის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევაზე. როგორც თავად მინისტრმა განაცხადა, დაგეგმილია 10 მილიარდი ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები, ჯამში 5200-მდე სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტი, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით ისახავს მიზნად ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციას, მათ შორის, რაც ძალიან მახარებს, ეს არის ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და არა მხოლოდ. უფრო დეტალურად ამის შესახებ თავად ანა გვესაუბრება. ანა, გეგმები საკმაოდ ამბიციურია, რამდენად მზად არის ქართული ბიზნესის მშენებლობის სექტორი მზად აი ესეთი ამბიციური გეგმებისთვის? მოგესალმებით ლიკა, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და წარმატება უსურვო Build Expo 2017-ის ორგანიზატორებს, ანუ მოცემული გამოფენის ყოველწლიურად დადი მასშტაბი კიდევ ერთხელ მოწმობს, რამდენად პერსპექტიული და ზდადია თავად სამშენებლო სექტორი საქართველოში. მეც უერთდები თქვენს მილოცვას და დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად ჩაივლის და კიდევ უფრო საინტერესო, ასე ვთქვათ, ბიზნეს ურთიერთობები დამყარდება ქართულ და უცხოურ კომპანიებს შორის. კი, ნამდვილად კარგი პლატფორმაა პარტნიორული ურთიერთობების დასამყარებლად და რაც შეეხება თემას, რომელიც თქვენ ახსენეთ, ნამდვილად სერიოზული გამოწვევების წინაშე დღეს სახელმწიფო სექტორი, როგორც სახელმწიფო სექტორი, ასევე სამშენებლო სექტორი, ვინაიდან ერთობლივად ჩვენ უნდა განვახორციელოთ საკმაოდ მასშტაბური პროექტები. დაანონსებულია როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით, გზების მაგისტრალების მშენებლობა და რეაბილიტაცია, ასევე თუნდაც ნაგავსაყრელების რეაბილიტაცია და ახლების, ასე ვთქვათ, მოწყობა, ასევე ტურისტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და მშენებლობა, საკმაოდ მრავალფეროვანი პროექტები, რომელიც მოიცავს საქართველოს თითქმის მთელ ტერიტორიას და ბუნებრივია ზეგავლენას მოახდენს პოზიტიურს როგორც ტურიზმის განვითარებაზე, ასევე სხვადასხვა პროცესების, პირველ რიგში ეკონომიკის განვითარებაზე. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის მეორე ეფექტის, ასე ვთქვათ, დაჭერაც და მაქსიმალურად ქართული კომპანიების ჩართულობის უზრუნველყოფა, რაც ბუნებრივია საკმაოდ კარგად აისახება ეკონომიკაზეც, დასაქმების მაჩვენებლებზეც და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, თუნდაც ქართული კომპანიების მიერ შესრულებული სამუშაოების ხარისხის შემდგომ განვითარებაზე. სწორედ მინისტრის მთავარი მესიჯიც ეს იყო, რომ ქართულ კომპანიებს უნდა შეეწყოს ხელი და ასე ვთქვათ, მაქსიმალური სტიმულები უნდა მიეცეს, რათა მაქსიმალურად ჩაერთონ ამ პროცესებში. რას ნიშნავს, ანუ რა ტიპის მხარდაჭერა იქნება და დღეს რა სირთულეების წინაშე დგას ეს, ვთქვათ, სექტორი? სავარაუდოდ ალბათ მინისტრმა პირველ რიგში იგულისხმა ის, ასე ვთქვათ, დიალოგი, რომელიც მიმდინარეობს, რეალურად მიმდინარეობს სამინისტროსა და სამშენებლო სექტორს შორის, ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში განვიხილავთ მიმდინარე პრობლემებს, ანუ პარალელურ რეჟიმში მიდის ერთის მხრივ შესყიდვების კანონმდებლობაზე მუშაობა და დახვეწა იმისთვის, რომ ხარისხი აქ იყოს პრიორიტეტი და მხოლოდ ერთი კრიტერიუმი ფასი არ იყოს განსაზღვრელი, როგორც იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში. მეორე მხრივ მიდის მუშაობა ტექნიკურ რეგლამენტებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ სექტორისთვის, ვინაიდან საკმაოდ მემკვიდრეობა გვაქვს, ასე ვთქვათ, მუშაობთ ჯერ კიდევ ძველი რეგლამენტებით. მათ შორის უსაფრთხოების რეგლამენტი. მათ შორის უსაფრთხოების მიმართულებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ბოლო პერიოდში და ისედაც სამშენებლო სექტორს დაუდგა ძალიან ბევრი გამოწვევა უსაფრთხოების სამშენებლო მოედანზე სტანდარტების დაცვის თვალსაზრისით. მოიაზრებს ეს სამუშაო ამ მიმართულებით რეგლამენტი
დოკუმენტი ერთ-ერთი შემოვიდა უკვე და მოქმედებს წლის დასაწყისიდან, თუმცა გარდა უსაფრთხოებისა დგას მთელი რიგი საკითხები დაწყებული თუნდაც ნორმატივებით, რომელიც პირდაპირ ვთქვათ, ანუ ძალიან მოძველებული არის. იმიტომ რომ რეალურად მოქმედებს საბჭოეთის რეჟიმში შემოღებული სტანდარტები, რომელიც პრაქტიკა ასე უჩვენო ბუნებრივია რომ უკვე ვეღარ არის აქტუალური. მეორე მხრივ თუნდაც რუსეთშიც კი უკვე ჩანაცვლდა მოცემული სტანდარტები განახლებული სტანდარტით. მართალია საქართველოში დღეს კანონმდებლობით დაშვებული არის მთელი რიგი ქვეყნების სტანდარტების გამოყენება, თუმცა პრაქტიკა ამას ვერ მიყვება, ვინაიდან ისევ და ისევ ვიყენებენ საბჭოურ სტანდარტებს, ეგრეთ წოდებულ სნიპებს. თუმცა არის რამოდენიმე ესეთი პროგრესული დეველოპერი, რომელიც ცდილობს, რომ ეს პრაქტიკა დაამკვიდროს. მაგრამ აქ მთავარი ალბათ ის არის, რომ სექტორში ჩართული ყველა მხარე იყოს თავიდან ბოლომდე გადასული ახალ სტანდარტზე. პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, საპროექტო დაწესებულებები, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ისინი იწყებენ პროცესს და შემდგომ, რა თქმა უნდა, სამშენებლო კომპანიები, საექსპერტო დაწესებულებები და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა, რომელსაც პარალელურ რეჟიმში მუშაობასთან ერთად უნდა უპასუხოს მოცემულ პროცესში ჩართულმა ყველა მხარემ და მათ შორის ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის რესურსი, რომელიც სამშენებლო კომპანიებს გამოცდილების სახით გააჩნიათ და ამ პროცესებში ვიაქტიუროთ. ანა, ერთია პროცესებზე მუშაობა, პროცედურებზე და სტანდარტებზე მუშაობა, მეორეა მათი დანერგვა პრაქტიკაში. ანუ როგორ ამ ნაწილში თუ ერთვებით თქვენ და როგორ მიმდინარეობს თუნდაც უსაფრთხოების სტანდარტები, რომელიც რეგლამენტი, რომელიც წლის დასაწყისში შევიდა ძალაში, როგორ მიმდინარეობს ეს პრაქტიკაში და ამ შემთხვევაში რა სირთულეების წინაშე დგას? მოცემული რეგლამენტი ძირითადად ორიენტირებულია იმაზე, რომ საპროექტო დაწესებულებებმა თავად პროექტის შედგენისას იხელმძღვანელონ უნდა შესაბამისად თუ პროცესი თავითვე სწორად დაიწყო, შემდგომ უკვე სამშენებლო კომპანიის კონტროლს, რა თქმა უნდა, ზედამხედველის მეშვეობით ხორციელდება გაცილებით მარტივად და აქ უკვე სამშენებლო კომპანიის მიერ შეცდომების დაშვების რისკი შესაბამისად ნაკლები არის. რაც შეეხება სხვა მიმართულებებით დანერგვას, ბუნებრივია სიახლეები ყოველთვის დაკავშირებულია გარკვეულ ხარჯებთან, მათ შორის ახლა თუნდაც შრომის უსაფრთხოების საკითხი, რომელიც საკმაოდ აქტუალური არის, საკმაოდ ცუდი შედეგებით ყოველწლიურად ვასრულებთ, ასე ვთქვათ, მუშაობას, არა მხოლოდ ეს სექტორი ზოგადად ქვეყანაში არის ძალიან ცუდი მაჩვენებლები, მათ შორის სიკვდილიანობის მაჩვენებლები. აქ ერთის მხრივ ეს არის ცოდნის უკმარისობის პრობლემა, რაც დაკავშირებულია იმასთან, რომ ელემენტარულად არიციან თუ როგორ უნდა იმუშაონ მოედანზე, როგორ უნდა დაიცვან უსაფრთხოების ნორმები, მეორე არის ხარჯები. ანუ ბუნებრივია უსაფრთხოება არის ძვირადღირებული სიამოვნება დაკავშირებულია დამატებით ხარჯებთან და ამ კუთხით ერთადერთი და უბრალოდ პირველი რაც შეიძლება გააკეთოს ერთის მხრივ დეველოპერმა, რომელიც უკვეთავს პროექტს და მეორე მხრივ სახელმწიფომ გაითვალისწინოს შრომის უსაფრთხოების დაცვისთვის შესაბამისი ხარჯები ნებისმიერ პროექტში და ეს არ უნდა გადიოდეს ზედნადებ და დამატებით ხარჯებში, ეს უნდა იყოს ძირითადი ერთ-ერთი შემადგენელი პუნქტი ნებისმიერი პროექტის. ამ შემთხვევაში უკვე მშენებელიც თამამად, იმიტომ რომ მას აქ ამისთვის სახსრები, შეძლებს რომ ყველა პროცესი დაიწყოს. მეორე არის, რა თქმა უნდა, ცოდნა და ასე ვთქვათ, კვალიფიკაცია, რომელიც უნდა გააჩნდეს შესაბამის პირებს, რომლებიც ზედამხედველობენ ამ პროცესს და უსაფრთხოებას თუნდაც სამშენებლო ობიექტზე. ამ კუთხით ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ინფორმაციის გავრცელებას და ცოდნის გავრცელებას ხელი შევუწყოთ და რა თქმა უნდა, არის თითოეული ჩვენი და ჩვენი მსგავსი ორგანიზაციის ვალდებულება. აბსოლუტურად გეთანხმებით, ანა, რაც შეეხება თქვენი გასული ღონისძიების მთავარ თემას, ეს იყო ახალი სამშენებლო ტექნოლოგიების შემოტანა დანერგვა ქვეყანაში. აი ამ მიმართულებით რაიმე კონკრეტული ნაბიჯებია, კონკრეტული მიმართულებები ვითარდება, რა შეგიძლიათ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო თემის არჩევა და სწორედ იმიტომ ავირჩიეთ, აი პასუხობ თქვენს პირველ კითხვას ფაქტიურად, ქართული კომპანიების ჩართულობა და მაქსიმალურად განვითარების ხელშეწყობა. პირველ რიგში ეს უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ინოვაციების დანერგვით. შეიძლება გარკვეული ქვეყნებისთვის ეს არ არის ინოვაციური სიტყვაზე, რაზეც შეიძლება დღეს ვისაუბროთ, მაგრამ საქართველოში არის გარკვეულწილად რაღაც ტენდენციები, რომელსაც ჩვენ დღეს უნდა მივყვეთ. მათ შორის ამ ღონისძიებაზე ბევრი საინტერესო პროექტი იქნა წარმოდგენილი, მათ შორის ერთ-ერთი მაგალითად იყო მობილური ასფალტის ქარხანა, რომელიც სულ ახლახან უნდა შეიძინოს ჩვენმა ერთ-ერთმა წევრმა და რომელიც ფაქტიურად 30%-ით აიაფებს საგზაო მშენებლობის ხარჯებს. მეორე მხრივ ეს არის დრონის პრინციპით მომუშავე
ამჟამადვე ლიდერი, რომელიც საკმაოდ დიდი მაღალი სიმაღლიდან აფიქსირებს შესაბამის გეოდეზიურ მაჩვენებლებს. ანუ არის ახალი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიები, რაც უკვე შემოდის ბაზარზე, ინერგება და ეს ყველაფერი წინ გვაქვს და რეალურად თქვენ ბიზნესებს, თქვენ წევრებს ეხმარებით იმაში, რომ მაქსიმალურად გაუადვილოთ და რჩევები მიცეთ აი ამ სიახლეების დანერგვის ეს იყო დატვირთვა მოცემული ღონისძიებისაც, რომ ესეთი ტექნოლოგიები წინ წამოგვეწია და მაქსიმალურად სტიმულის და იგივე თუნდაც ბიზნესთან ურთიერთობის თვალსაზრისით დავხმარებოდით ჩვენს წევრებს. წარმატებას გისურვებთ ანა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო თემებისთვის. იმედი მაქვს მრავალი ქართული სამშენებლო კომპანია ჩაერთვება ინფრასტრუქტურულ პროექტებში უახლოესი 3 წლის განმავლობაში და ეს ამბიციური გეგმები მართლაც რომ იქნება რეალიზებული. დიდი მადლობა გიორგი დღევანდელი ეთერისთვის. მადლობა თქვენ, მადლობა ლიკა ქარდავას ტრადიციულად წყობრი და ძალიან შინაარსიანი საავტორო რუბრიკისთვის. ლიკაც იწყებს ჩვენთან ერთად უკვე სამუშაო კვირას, რომელიც საქმიანი დილის ნაწილში სრულდება, მაგრამ დღეს დილიდან ანონსები ტრიალებს და საქმის კურსში ბექაბაციკაძე ჩაგვაყენებს 3 საათზე, მილიარდიანი ბანკის შემოსვლა ჩვენ მხოლოდ მოვასწარით, რომ მისგან წამოგვეღო, რომ დაგვიანონსებინა, მაგრამ იგი გაცილებით მეტ ინფორმაციას ფლობს, რასაც ზუსტად 3 საათზე გაგიზიარებთ. დილომშვიდობის, ზუსტად ბანკზე ვისაუბრებთ, ჩინურ ბანკზე, რომელიც საქართველოში გაიხსნება, მის დამფუძნებლებზე, ინტერესებზე, აქვს თუ არა დღემდე პრობლემები ისინი რაიმე აქტივებს საქართველოში. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც დილით მივიღეთ, ჩინური საინვესტიციო ფონდი იხსნება საქართველოში და ფუძნდება. ამ ფონდთან დაკავშირებითაც დამატებით ინფორმაცია ზუსტად 15 საათზე შევთავაზებ ჩვენს მაყურებელს. ასევე ვისაუბრებ ჯორჯიან მანგანეზზე და იქ დროებითი სპეციალური მმართველის დანიშვნაზე, კომპანიის პოზიცია რა არის ამასთან დაკავშირებით ზუსტად 15 საათზე გაიგებ ჩვენი მაყურებელი. კიდევ მიმდინარე თემები ბიზნესიდან და ეკონომიკიდან, რომელიც 15 საათამდე განვითარდება და დღის განმავლობაში, რა თქმა უნდა და 22 საათს და 30 წუთზეც ვართ საქმის კურსში მიმდინარე მოვლენების. ვნახოთ პრინციპში ვიდეო ანონსი კიდევ ერთხელ. საქართველოში 1 მილიარდი დოლარის კაპიტალის მქონე ჩინური ბანკი გაიხსნება. ვინ არიან ბანკის დამფუძნებლები და ფლობენ თუ არა ისინი საქართველოში აქტივებს? ნახეთ ზუსტად 3-ზე ტევ1-ზე. მთავრობამ ჯორჯიან მანგანეზში სპეციალური მმართველი დანიშნა. როგორ ეხმაურება კომპანია გარემოს დაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებას? ბოლო ინფორმაცია საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე ტევ1-ზე. მე მგონი ნარატივი გველის გამორჩეული და საინტერესო მოახერხა კვანცალაღიძემ და თუშური ბელად გაიჭრა ნინი ლონგურაშვილთან და ჯგუფის სხვა წევრებთან ერთად. ეს განსაკუთრებით სტუდიის ოპერატორებს ახარებთ და თუშური ნარატივი იქნება დაახლოებით 10 წუთში ჩვენს მიერ წარმოდგენილი. მე ამაყი ვარ ამ პროექტით, რომელმაც 3 თვის თავზე მართლა ყველა რეკორდი მოხსნა დასაწყისში რეიტინგისა და ყურებადობისა. მადლობა ყველას, ვინც ამას აკეთებს. დაელოდეთ ჩვენს არაჩვეულებრივ განცალაღიძეს ზუსტად 11 საათზე და მე მგონი ბექაბაციკაძემ სრულად მოგცათ უკვე იმის რწმუნება და ჩააგდო ინტრიგა საიმისოდ, რომ დღეს 3 საათზე ერთად ჩავდგეთ საქმის კურსში ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებისა. ხვალ დილის 8 საათზე კვლავ ერთად ვიქნებით. საქმიანი დილა ხვალამდე გემშვიდობებით.